Mi fari a l'opiseta dell'Ordine del Salamus, c'è l'altra Sanci, Upe Tradiziu, Shefa Drebze, Projekt is Pablepsi, Shefa Drebi, Sabas Previs Laurian. Dare Mișelu, ani proiect, ia Tavistava, imi dobrom, citom, Sabas Premia, Deus Dauben, Andrei Mișesahem, Magram, pact adăr ce baro, mi s-a re nișnelu ani premia, da de urțiva, cam s-a zbrăm ce mi literaturi, da s-a zogat de grăbiți, hovără mi s-a folos și întâi și i s-a jiot a jirat s-a bas premia, s-a mopă doa holme, arțe literaturi premia s-a arahlaz, da es mainț, s-a bolo geam și mainț carnier, am de ința rogat de cam atât, am atât în laureatze, am atât în candidatze, vor și întâi și es literaturi proces, dar ea n-a soț. Tuitor ești proiect, ești mnișnăluani, e indenat randenatăți sazugadoeba scudeba la uriati, gardami sa zandebia și urist evrezi, dar rați nebiradat nakladni mačni ampremi obiecturi mi zezevi zgamorom, tukat ar cerilobit ar ariskolme formulirabili, rași vazra, tamatvim autorsu, tukat premias, ak še igleda upro gamo i preto sam Šefedra bis gamo uloši. Ovo še tva ši ori aseti Šefedra uve čatar da Aleks Čegli nad zestam, da inak bi Samson nad zestam, da dres Ceralta Sakvi maskin zlops Kavato Naira Gelašic, če mi trojis harmoneri dela sitva, če mi trojis virse uva, vintu Ceralta. Epitetele sunt tot sahipatua, magram șemferit armit hams, din zerali, i s-a izalian niște volani, tavisi șemokmedevitac, tavisi samuhala compoziții, tavisi sahipatul scovrevitac, nimic de ce nici efedra, ubrau tavisco informații, pentru că act darbași pohet malvatiția, rog, hamotis, Kavatoni najgas zulebata sruli trebuli, randenatac šeileba sruli ikos. Cameti tomi ube gamoce mulia, ak specialurat zamolivet kaukasi uri sahti dano gočvene vina. Irveli tomi aertian, epsum najrabilašili iz modhrobebs, rogor zvel isi ahal modhrobebs, matšori su tkvat modhrobebs, romladic dajbeč, tam ciret i ražit, magarita bicitrom gamoice, ma kaukasi uri sahti, žurnali APRA, da, randemi ne motkrova i apraši da i već da parto kit felisatvis praktikulat teoriju zgomeri arnošina. Tumcaga, iz pirojel tom ši jest motkrovevi da i već da, kretvis agadnacovi zveli motkrovevi cahalic, neore tom ši dedi sotahi, da i si arnošina rob uke pirojeli neore tomi sajem to da varar se od zgatra magazijaši svoje varmahalda, kao ga se usači, zarad mogoći da, ali to te tveti domi za ovo. Klijano vaši, ez i tvali sinem s odstome u ilom da je ipos. Sato i sario, kao ga se usato i gamo se uzdalijem deo literatura su. Kad ziri tada čeni partnjori kondis, horizontis dahvare. Da, volos da volos, pitom kondšic da, nego brevšic, dačin da, aseti azrirom, antrelaferskem zmanelom skavatoni najira. Tvrlo, zanud genat kondet, ubravot iz cels projekte, su tva cigne misatvi, stavod gen sponsna, mene gamo bi se cigne. Gačta azrirom, ubravot, aseti ništa lovani, cerali je da radovače i gledano, i kos misi na cerebi srultome uli, da dajit postoret, am na cerebi s to ne uli s gamocema, gansakutre uli madlobit, mi da bovih se mi obatori Badri Šarvadze, najrazračeni megobari, romelmac Tars Ido je tuli misija, da se već gupino već mušao sam to ne ulepze, s gafat Kavatoni Leila Siharulidze, Kavatoni Rusuda Kajšao, mi sa eto, Kavkasur, Sartris, Taran Šovlebi, romelic, upravo, Tavsul prijant, am nazereps, da, zignis sahe sazere. Eti sitlet, imi spavim da da ura od raudeno basacki tvali rogada, ali od ramdeni namuševari. Ho, uga,
თავისთავად ძალიან მონუმენტურ ფიგურას და ამ შემთხვევაში მე არ მერიდება რომ ვთქვა ნაირას გვერდით ვზივარ გამანძილებულად რომ შევახასო ხო თავისთავად ძალიან მონუმენტურ ფიგურას და გვაქვსარ რომელმაც ამდენი ისო და ჩემთვის პირადადაც როგორც ვთქვა უფროსი კოლეგა და ასევე მინდა ახალგაზრდებსაც ვხედავ რამდენიმეს მართვისაც მაგალითია ესა ai rogul și legă gimparte și ai sat pe am venit aset hava u de vladișom, pentru că e roba cu un zime si sat pe dar la și studobs, arci de vatavi si asta, rasta na riha, șoma sta na ris, ramheva șoma sta na ris, da ca și de. Reparat ce e va fi tot premias, ne vermi pe o sacar ce o și vimes adecvatura da fa se întrebe, sa e tot arhte la egada, და საპირველია ნაირას შემთხვევაშიც არ არსებობს ამისი ილუზია, რომ ის როგორიც ის სინამდვილეშია, შეაფასო ისე როგორიც არის და დაინახო ისეთი როგორიც არის. ამისთვის ბევრი რამე გვიშლის ხოლმე, ხო? შეიძლება შემთხვევაში თუნდაც ის რომ თქვა ჩვენ ვერდით არის, მე ხარ ხანსაცოცხლოს ცოცხალია და ცოცხალ ადამიანზე ბევრი რაღაც გიშლის ხელს. მაგრამ განსაკუთრებული არ ვიქნები მართალი რო არ თქვა განსაკუთრებულად რაღაცნაირია ხოლმე საზოგადოება ქალი შემოქმედის შემთხვევაში ორმაგად უფრო ძნელია ეს თავისათვის საქართველოში მე ასე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში იმიტომ რომ აი ნაირას მაგალითსაც რომ უყურებ რაღაცნაირად ეს ყოველთვის ჩანს თუმცა აღიარების თვალსაზრისით თორემ არ ვიცი ახლა არის თქვა ამავე თაობის არ ვაპირისპირებ უბრალოდ კითხვას ვსვამ ამავე თაობის მამაკაცი მწერალი რომელსაც ეკნება 20 ტომი თქვა გამზადებული თავისი შემოქმედება ეს ხო ძალიან დიდი რამეა ძალიან დიდ შემოქმედებას გადაგვაქვს საქართველოში ხარდა პრემიას ალბათ უბრალოდ იცით რა არის სასიამოვნოა როცა ამ ტიპის მწერალს მიეწერთ. თანაც თავი ეს არ არის კლასიკურად უკვე რაღაც არის მოთავებული. ხშირად ხდება ხოლმე რომ დიდი ხნის მანძილზე იქნება ზოგჯერ ძალიან დიდი შემოქმედება და იმას ვთქვა თავს უხრიან გამოსცემენ სხვადასხვა ნაში გამოდის შესანიშნავია ეს ყველაფერი ძალიან კარგია, მაგრამ უკვე სტაგნირებულ პროცესთან არის. აი ნაირა დღემდე აქტიურად შრომობს და წერს და ჩართულია სალიტერატურო პროცესში. ამას მოწმობს თუნდაც მხოლოდ ამას მოწმობს საბას ორი პრემია საბა, რომელიც ერთი 2000 წელს გადაეცა ბრწყინვალე რომანისათვის პირველი ორი წლე და სხვა და მეორე პრემია რომანისათვის მე ის ვარ. ანუ ის არჩევდება და განაგრძობს აქტიურ მოღვაწეობას როგორც წერა. ესეც მე მგონია სამიმუშო და სამაგალითო. ახლა სანამ დავიწყებ და სხვათა შორის კითხვის ფენომენი არის ძალიან უცნაური რამ. შეიძლება ზოგჯერ შენ გვერდით ყოფნა ადამიანმა საკუთარი გამოცდილებითაც საერთოდ ვერ დაინახოს, ვერ გაიგოს, ვერ იგრძნოს რას აკეთებ. და ვიღაცა სრულიად უცხო ადამიანი ისთანაც შენ აგზავნი შენ იმპულს, შენ წიგნს ის გამოგეხმაროს. მე მინდა წაკი კითხოთ ერთი წერილი, სანამ გადავალ უშუალოდ ქალბატონ ნაირასთან დიალოგზე, რომელიც წერალმა მიიღო ასაკოვანი ქალბატონისთან. და ეხება სწორედ იმ რომანს, რომელმაც წელს მიიღო პრემია საბა. ანუ მე ის ვარ. შარშა დავიწყე თუ არა ამ წიგნის კითხვა პირველივე გვერდებიდან ვიგრძენი, რომ მელის შეხვედრა დიდ ლიტერატურასთან. ეს შეგრძნება ფიზიკური ციკლი, ჩვეული შიშნარები, ამის მოგლოდინე ბუნება შეცვალა ბედნიერების გულისდგერამ. გადმომედო თავისუფლების ის ხარისხი, რომლითაც გამშრალულია მთელი წიგნი. ამეკვიატა მაქვს მიკეთს მიდებული ქნარი როგორც მინდა. ეს როგორც მინდა ისეთ ხარისხშია აყვანილი, რომ ავტორს არცევს სრულიად დამოუკიდებელ საკუთარი ორბიტის მქონე თავისთავად პლანეტად. არავითარი მსგავსებები, ასოციაციები, პარალელები არ ჩნდება. ეს როგორც მინდა არცევს მწერალს
თავის სამყაროს ერთპიროვნულ თავისუფალ მართველად. იგი ქმნის ამ სამყაროს მძაფრი დამაჯერებლობით და იარაღად იყენებს საკუთარ ენას, საკუთარ სინტაქსს. ეს ენა მომხიბლელი თავისი სისადავით ყოველგვარი ენობრივი კეთილსობისაგან თავისუფალი, ადეკვატურია ყოველი სიტუაციისათვის და ახდენს განსაცვიფრებელი სიძლიერის მხატვრულ ზემოქმედებას. Холод отхи гвердин მქონდა წაკითხული რომ თითქოს კარები ფანჯრები შემოამსხვრია გრიგალმა და გამიტაცა და მეც ახლაცებული გავყევი გამაოგნებელი თავგადასავალი განმაცდევინა და დამტოვა სილამაზით სიხარულითა და ბედნიერებით ამისი ლექციების სცენებში სტუდენტებთან ურთიერთობის უშუალო არამაამებლურ და კეთილგანწყობილ ტონში ძლიერად ჩანს ავტორის ინდივიდუალობა. ამ სცენებში ნათლად შეინიშნება საზოგადოებრივი და მოქალაქეობრივი შეგნების პოტენციალი. ეს შეგნება გამთენილია მთელ წიგნში, ისევე როგორც სილამაზის სისავსე, ესთეტიკა, ეთიკა და ზნეობა. მოქმედება ყოველთვის მოულოდნელად ვითარდება. დასასრული შესრულებულია ისეთივე სიძლიერით, როგორც მთელი წიგნი. დაბოლოს სიხარულის სილამაზის ბედნიერების განცდა ახლავს ჩეშმარი ხელოვნებასთან შეხვედრას, რაც მე სრული სისავსით განიცადე ამ წიგნის კითხვისას. დიდი მარში თვითონ კითხულობდა ინგლისური ენის ლექციებს. ენის სპეციალისტია, ლიტერატურის სპეციალისტი არ არის, მაგრამ ბევრ ლიტერატურს შეშურდებოდა ისეთი ფორმულირება აქვს მოცემული ქალბატონი ნაირას ამ წიგნისა. მე მაინც რასაკვირველია დღეს ვისაუბრებ ამ ბოლო წიგნზეც, მაგრამ მაინც მინდა დავიწყოთ პირველი მოთხრობიდან, იმიტომ რომ ვინც ნაირას იცნობს, თითქოს ორი იპოსტასია მასში, ერთი როცა ვთქვათ ლაპარაკობს საზოგადოებასთან, უშიშარი ადამიანის შთაბეჭდილებას ახდენს კი არა, არის კიდევაც, არეშილია, ყველაფერს თამამადაყობს, მაგრამ შინაგანად ის არის ძალიან მორიდებული, მოკრძალებული და რაც თავადია შიშარას ვერ ვიტყვი, მაგრამ რაღაცნაირი მორიდებული ადამიანი, რომელიც დაიკარგა, დაუცველია ხო რაღაცნაირად. ძალმიყვირს როგორ გაბედა საერთოდ, როგორ მიიტანა თავისი პირველი მოთხრობა, საერთოდ რატო გაუჩნდა სურვილი, იმიტომ რომ შინათარე ხოლმე დამალვის სურვილია, ესეი ეს იმპულსზე იმდოდა, რომელი იყო პირველი მოთხრობა ნაირა შენი, რომელიც თქვა ძალმიყვირს. მოგესალმებით, ძვირფასობით უფრო მადლობას მოგახსენებთ, რომ მოგზავნი ძალიან ღელა, იმიტომ რომ მე მგონი პირველად ხუთედი მკითხველებს ასეთი სახით. არ არის ჩემთვის მომაგრელი საღამოები და საერთოდ არცერთი წიგნის პრეზენტაცია არასოდეს არ ჰქონია. რაღაცნაირად ჩემში ეს დიდ დაძაბულობას იწვევს ასეთი შეხვედრები და კიდევ იმიტომ, რომ შეიძლება ზედმეტადაც მიმაჩნია. ამიტომ რაღაც ასაკში ასეთი პირველი შეხვედრა განსაკუთრებულად ვარ დაძაბული და მინდა რაღაც მოვახერხოთ გითხრათ ისეთი, რომ ეს ერთი საათი იქნება თუ საათნახევარი, რასაც ერთად დავატარებ, დაპატრულ დროთ არ ჩათვალე. საერთოდ ისე წავიდა ეს ცხოვრება, რომ ლიტერატურაზე ლაპარაკსაც ვერიდები და რაც არც ამის მოთხოვნილება მაქვს ხოლმე განსაკუთრებით ფართო აუდიტორიაში, მაგრამ სამოქალაქო პრობლემებზე და საზოგადოებრივ პრობლემებზე ლაპარაკი უფრო მიადგილება და უფრო მაქვს მოთხოვნილება ხოლმე, რომ ამ საკითხებზე ვისაუბრო. მაგრამ რადგანაც ახლა დღეს ლიტერატურის საუბარში ტრიალებთ, იყოს ასე და პირველი შეკითხვა გიორგი ის იყო, რომ რა იყო ჩემი პირველი მოთხრობა. ჩემი ორი მოთხრობა მიიტანე ნათობში მაშინ, როდესაც ცოტა მოვიცავე, როდესაც ბავშვი გაიზარდა და წამოიზარდა და გამიჩნდა დრო რედაქციებში მისასრულებლად. და ერთი ეს არის, რომ ამაზე წერდი კიდეც ერთი ორჯერ, ძალიან გამიჭირდა მე ჩემი პირადი მარტოობიდან გამოსვლა, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან ძვირფასი დავტოვე.
Ca și Europa, ismatova, rogesat, șeuc, rahața, țer, țer, șeuc, smutrovev, snec, sef, strimurev, sahar, șeuc, ca și ei, fraze, vita, sitrovi, și ei, hate, vita, personaje, bimanto, ertat, și Europa, esmitbomareva, pentru tuturor, zic, ca și ea, ca și ea, ca și ea, vidrei, rosele, spălaferi, sajarot, camogax, aris, rahați. Ძველი გადასავახავი, როდესაც აი იწყებ ამ ყველაფრის შენი ტკივილების, შენი გამოცდილების, შენი ცხოვრების, აი ესეთი რაღაც საჯარო საერთო ბაზარზე გატანას. ყოველ შემთხვევაში ეს ჩემთვის ძალიან ძნელი იყო. Და როდესაც განსაკუთრებით კიდევ გარდა ამ შინაგანი განწყობისა იმ რედაქციებში გაბატონებული ატმოსფეროს გამო და მაშინ იყო. Unde am istorit pe am natop și am zis ca și. Da, m-am văzut ce motive eu am motrop a militare, se pot trai în canate bune pare, am zoane cișcare. Da, tantove. Da, asta e atunci ca arte pot am motrop a militare. Mi tu mete stam pe viatoriste, ca să pot trebui tu ca și la reale, dar ca să ajut ecceodne, ca să pot da undeva. Deci sunt tot cati o tătrova, am întrebat și să-l apitul, dar redactorii o tia pacicuri ale cu mașini italian, care mi-a trebuit cu o să italian, care fi adamiani, rămâs a cehelul de proza, m-am pit să ai chit, ha, dacă l-am mai dat stilul, da, am întrebat biscata nas, mă gândeam, ha, dacă se sunt întrebat biani, mă zara cartuat. Este ras nici n-au dat, era pritul, gazi, că e trebuit biani, smis. Da, mă cred, ერთი სიტყვით პასუხი არის. ეს იყო შეურაცხყოფელი დამოკიდებულება და რის გამოც მე წერილი მივწერე რედაქტორს ძალიან მკაცრი, რომ ახალგაზრდა ავტორებს და საერთოდ ავტორებს მეტი პატივისცემით უნდა მოექცე და თუ არ ბეჭდავ პასუხი მაინც აღიშსა და მე მთელი დიდი რაღაცა ასეთები. Ну, ამის შემდეგ როგორღაც მოხდა და ეს ორი მოთხრობა დაბეჭდეს. Мы пикробром ისინი არ არის ცუდი მოთხრობები. Ჩემთვის მოთხრობაში რომაშიც უფრო ძნელია, მაგრამ მოთხრობაში ძალიან მნიშვნელოვანია ატმოსფერო, რომელსაც ქმნის ინტონაცია. Პროზას თითქოს ასეთ მოთხრობას არ უყენებენ. Ჩემთვის ეს მნიშვნელოვანია. Ატმოსფერო, რომელიც აი ისეთივე მომხელთებელია, ისეთივე ძნელი შესაბამისობით და გასაჭერია, აი მოუხელთებელია სურვილები, სურვილება ბახში, მაგრამ ის არის ხომ ესეთი არამატერიალური. ამ მოთხრობაში, მწვანე ჭიშკარში, მე ის ატმოსფერო მომწონს, ის ინტონაციური ველი, რაღაცა სელტა. ეს მწვანე ჭიშკარი არის გადამუშავებული, სხვაგვარად გამუშავებული варіант. Проблема зешестоміс. Агон თანამედროვე სიტუაციაში ძალიან ოჯახიდან მიდის ახალგაზრდა ბიჭი, რომელსაც ეს ოჯახური სიყვარული და ეს ურთიერთობები სულს უყუთავს. Მიდის და იკარგება მთელი ცხოვრება აღარჩანს. არის გარკვეული სისასტიკე მშობლების მიმართ, რომელსაც აქვს თავის ქვეცნობიერი ძილები, იმიტომ რომ ძალიან ძალმომრეა სიყვარული. Შობლების ხშირად სულის შემკუთარც და არასწორით მოკლედ. Და ეს თემა არის აქ დამუშავებული. Მე ის ბრუნდება დიდი ხნის შემდეგ, ეს გაბრუნების ფსიქოლოგიაც საინტერესოა, რატომ ბრუნდება ადამიანი, რომელსაც მიატოვა თავისი სახლი, კარი, მთელი ცხოვრება სხვაგან გაატარა. Და განსხვავება ამ თემის დამუშავების, ესე იგი ვერთან არის ეს დამუშავებული ეს თემა, რაინერ მარია რილკეს რომანიც მთავრდება ამ პარაბოლით, ამ იგავით, ზეშესხმელის იგავით. აქ ჩემს მოთხრობაში ისეა, რომ ის ჩამოვიდა, მაგრამ აღარ დარჩა, არ დარჩა, ისევ წავიდა და წავიდა სამუდამოდ და დაიკარგა თავისი მშობლებისაგან, რომლებიც ცოცხლები იყვნენ და ცხოვრებას აგრძელებდნენ. Რადგან მან დაინახა, რომ მისი ადგილი აღარ იყო აქ, მის ადგილას ცხოვრობდა გარდაცვლილი ბიჭი. გარდაცვლილი, მისი გადიდებული სურათებით იყო სავსე, მისი სამგენებით იყო ყველაფერი, მუზეუმად იყო ქცეული და ამით ცხოვრობდა მშობლები.
ისეთი საიდანაც ჩამოვიდა თამბალი რაღაც ასაცმელი ჩამოვიდა ეს ამისი რაღაცა ის ასაცმელი დამარხეს საფლავი მოიწეს და ცხოვრება აწყობილია უკვე ამის სიკვდილზე და მისი ადგილი იქ აღარ იყო არსადაც კედელზე ყველგან მისი ახალგაზრდობის სურათები არ ითები ყველგან მისი ყველგან გრძნობს რომ მისი დაბრუნება დაინგრევა ახლა ეს სისტემა ეს აწყობილი სამყარო და არანდა წავიდა და ის გასაღები რომელიც სულ ქონდა შენახული თავისი ბინის აი ერთხელ გადააგდო საბოლოოდ ასეთი ეს მოთხრობა და რაღაცნაირად დღესაც ეს განწყობილება ეს ატმოსფერო შემოდგომის არის რაღაც სიმღერა რაღაც ფერები არ რაღაც ასწრებია შემოდგომის ყვავილები ერთად ქმნის ეს ყველაფერი აი სენტას და ეს ну მოკლედ ეს იყო პირველი ორი მოთხრობა და ამის შემდეგ ვიფიქრე კაცო თუ თვითონ მოთხრობის დავერტყა წერეწარიდან გაჭირდება ჯობია სურათავი ამედაქციებში მერე გადავინაცვლე ცისკარში იქაც ჩემთვის მძიმე ატმოსფერო იყო და სხვათაშორის რეზულტეიშულს აქვს ბრწყინვალე მოთხრობა ერთი აი ამ რედაქციების აბსოლუტურად გამოფიტულ სიტუაცია და თვითონ იმ სიტუაციაში ჩაწერილი იყო და თვითონ ქმნიდა როგორც ადამიანი მაგრამ მოთხრობა დაწერა სწორედ სისკრის რედაქცია აქვს მხედველობაში არაჩვეულებრივი მილის ახალგაზრდა ქალი ავტორი რედაქციაში უფრო როგორ ცირკვევა მე იმიტომ მიდის რომ არც წასასვლელი არ აქვს უნდა რომ ვიღაცას დაელაპარაკოს ადამიანური მისვლა რაღაცა უჭირს მარტოა და ეძებს რომ ვიღაცას დაელაპარაკოს და ეს ეთქობა ეს მოთხრობა რომელიც მიიტანა უფრო საბაბია ასეთი რამე ხდება მეც მახსოვს როგორ სიმართლეს განცდა ჰქონდა ჩვენა როცა დამთავრეთ უმაღლესი მე ვერსადგი ვპოულობთ იმას ვინც მოგისმენს ვისაც დაველაპარაკები დამჩენი შინაგანი ზრდისკის ასე სრულიად მარტოვარ თან ძიებაში და ასე შემდეგ და მახსოვს როგორ ვეძებდით ასეთ ადამიანს ვისაც დაველაპარაკები და აი იმ რეზოჩეიშვილის მოთხრობი დაამთავრებს იგი მეც მქონდა ზუსტად ეს განცდა და ეს რედაქტორ ეს ერთ-ერთი რედაქტორი ვისაც მოთხრობა აბარებს და ვისთანაც კონტაქტია არის ჩვეულებრივი ასეთი გამოფიტული პიროვნება რომელსაც ვერ გაიგებ რა უნდა ლიტერატურასთან საერთოდ რა შეხება აქვს და მისი დამოკიდებულება აბსოლუტურად ფორმალურია ამ ბოლოსი ამ ახალგაზრდა ქალის შინაგანი სახცახით არის სავსე აი ეს ორი მე ხება ერთ ისთან მე რა თქვი უნდა ხო ხო წავიკითხე წავიკითხავ ჯერ მოდი ხან ყავას შეესწავლე და მე ხო რა დავიწყები როგორი წავიკითხო და გადის ეს ერთი დრო წელი საარჩევნებლად ქმის ამ საბჭოთა აბსურდს რეჟიშული ანუ ვიკითხო ვინ შექმნა ყველაზე მეტად ვინ ასახა საბჭოთა აბსურდი რეზოჩეიშვილს ამასახლებს ძალიან მაღალი პროფესიონალიზმის მწერალია. ხო და მერე რომ მოწყიდა ლაპარაკი ამდენი ტყუილი, ამ გოგოს ეუბნება რომ ამ ავტორს რომ იციაო, კარგიაო, წაკითხო, ანუ საკითხი არა. ოღონდ რა უნდა შეშენო? აი მესამე პირში არის ეგო დაწერილიო და ჯობია პირველ პირში გადაიტანო. ეს გაოცებული უყურებს, ის ფერი დაპარდა და წავიდა და გავიდა ხან და მოვა ეს პირველ პირში გადაკეთებული მოთხრობა და წავიდა და გაქრა და დაიკარგა გადის ერთი წელი, ისიც არა ინტერესებს რომ წაიკითხოს გადაკეთებული და როდესაც წაიკითხავს აღმოჩნდება რომ მოთხრობა იყო ახალგაზრდა ქალის სიკვდილზე დაწერილი მის ავტორის დაზე, რომელიც გარდაიცვალა. და მესამე პირში იყო ცხადია, გარდაიცვალა, თვალები დახუჭა, ხელები გაერწინა, მერე შაბათს დავასაფლავეთ, მიწა გამთხარეთ, შიგ ჩავდეთ, მიწა დავაყარეთ და ესე იგი ამან გადაატანინა პირველ პირში. და მოთხრობა თავდება ესე და
მემოვკვდი თვალები დაფუჭე, გავიყინე, ზოგადად გავგრძნობი, ხუჩაბათი იყო, მიწა გათხარეს, დამარხეს, მიწა დამარხარეს, ოფრია ხდიოდა. აი ესეთი ქოცნობიერად მოკლა. Там рити энит нацва сахеле. Ай сипо ис атмосфера. Имитом гамахсен да садак чем вивдиоли да пасакуфрен да ахалгазда да бота ис атмосфера. Интересно. Эх, салам, шемдек шекитва загада, мне ам мегона ро дамчигдебода ам аудиториас да вестхома, маграм майц уморчивасат вхобт. Гамортет мобигули телефона. Როდესაც ესეთ დიალოგი არის, თუ გვინდა რომ დიალოგი შედგეს, ძალიან ვიშლის ხერხს. მე მოგეთქვა გამოდი. მობიგული ნაირასაც გამოდი. ესე რომ ხო. საინტერესო, ბევრი რამ საინტერესო იყო, მაგრამ ეხლა რა მინდა გითხო? აი იმ პირველი მოთხრობებიდან გამიდა დიდი ხანი. დაგროვდა უკვე გამოცემული 13 ტომი. და 20-მდე არის. სხვათაშორის მნიშვნელოვანია ამ ტომეულადის მრავალფეროვნება, არამხოლოდ ჟანრული. აქ არის თქვათ მოთხრობა, რომანი, ლექსი, თვითონ ორიგინალური და არის გერმანისტიკას ეთმობა სამი ტომი. უზარმაზარი ტომი, რომელში ზაიგას გერმანისტიკულმა ნაშრომებმა თარგმანება მოიყარა თან. აი თელი ამ შემოქმედებიდან რო კითხონ ყველაზე მეტად რა გიყვარს შეგიძლია ამის კი რომ ყველაზე მეტად მიყვარს ჩემი საბავშვო ხაპარი გოლიათების მწვანე კუნძული და დონი გოგონა ნიანი რომელიც არის დისკატაც გამოცემული სადაც არის ეს ხაპარიში ბევრი ექსია და ამ ექსტერზე არის ჩემი მელოდია, ჩემი სიმღერებია, რომელიც ორკესტრობა გააკეთა ლუკრი აბაშიძემ, ძალიან კარგმა კომპოზიტორმა და ჩემმა მეგობარმა და ეს გამოცემულია დისკის სახით, როგორც მუსიკალური ზღაპარი, როგორც ოპერა ფაქტიურად, იმიტომ რომ ძალიან კარგი მსახიობები, დები ხულითები ახმოვანებენ და კიდევ სხვები, მეც ვკითხულობ და არის სულ სიმღერებით და ეს მიყვარს, რომ მითხრათ, რომ აი რა გიყვარს ყველაზე მეტად შენი შემოქმედები და რატომაც სიმღერები მახსენდება, რომ ჩემი სიმღერები მიყვარს. საბავშვო. საბავშვო სიმღერები, ეს ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ იმას, რომ რაღაცა ბავშვებისთვის გავაკეთო. Ну эти 5-6 цикли макс сабашо цикли დაწერილი და ну მე ვფიქრობ რომ სხვა ტიპის საბავშვო ლიტერატურა არის ეს არის არსენის მოჩლე ქართა არაფერი ეს თანამედროვე პრობლემების წინაშე დაყენებული ბავშვი ну სიტყვაზე თანამედროვე პრობლემები და რა თქმა უნდა ეს სტატის არ მეორე თან სახელი მოცემული მაგრამ ეს პრობლემები ნამდვილად არსებობს და ჩემს აზრით საბავშვო ლიტერატურაშიც უნდა იგრძნობოდეს რომელი საუკუნეა როგორი ქვეყანა და სად არის ეს ბავშვი და არ უნდა იყოს რაღაცა მცდარი რაღაც ილუზორული ხალხი ერთი სიტყვით ეს მიყვარს მე და თუ იქნება შესაძლებლობა მე ბოლოს მოგასმენებ ერთ სიმღერას რომელიც ძალიან მიყვარს ეს სიმღერა ეხლა რატომ კიდევ ისეთ რა ეს რომ გამოვეცი ციგნი და დისკი ერთად გამოვეცი და იყო ძალიან ძნელი პერიოდი არ ვიცი რომელი წელი იყო 2000 თუ მანამდე. და ის სინათლე კიდევ არ იყო მთელ სოფლებში. ჩაბნელებული სიცივე, უბედურება და განსაკუთრებით ჭირდა და ჭირს სოფლებში. სადაც წარმოიდგინეთ ახლა როგორი ბავშვები გაიზარდნენ. გაიზარდა სიბრელეში. ფაქტიურად ეს ბავშვები თაობები. და ეს ასეთი გრძელი სამთრის საღამოები სოფელში ხო რა უნდა გააკეთო იმ სიცილეში გარეთ არაფერი არ არის სინათლე არ არის სამთრის ფულიც არ ქონდა ოჯახებში და ჩვენ გამომეცით ასე კასეტებით და ძალიან ბევრი ბავშვი და დავარიგეთ უფასოდ რა თქმა უნდა იყო ამის საშუალება არ ერთმა გაახარა მართლა არაჩვეულებრივი ადამიანები არიან ეს ფონდი ჰორიზონტი რომელიც ეროვნული ფონდია ნიდერლანდებში აქვს მაგრამ
ნარდენში რეზიდენცია და უბრალოდ ჩვენი მეგობრებია ესაც საოჯახო ფონდი კერძო პირების და იგივე იდეალები აქვთ, იგივე ღირებულებები. ვერ ნახავთ თქვენ ახლა ასეთ ფონდს, რომელიც იხწოდეს იმისთვის, რომ ქართულ-კავკასიური კულტურული ფენომენი გადაარჩინოს და შენი ბავშვები შეგიწყოს ხელი, რომ შენი ბავშვები შენს კულტურულ წიაღში აღზარდო, რომ არ წარეგოს ამ უცხოურმა ნაკადებმა, რაც მოხდა კიდეც, მაგრამ ასეთ ფონდს ვერ ნახავთ. ხო და აი იმის წამოვით პატარა მაგნიტოფონებს უყიდეთ ბავშვებს, რომელიც ბატარეებზე რომ მუშაობენ, დენი რო აჭირდება და კასეტები. აი ამ ასეთ რაღაცებს მე ვიხსენებ ხოლმე დიდი ბედნიერების განცდით, როცა რაღაც ესეთი შევძელი და ძალიან ბევრი დავარიგეთ. და ამ ზღაპარზე იმდენმა მშობელმა მითხრა მე და დღესაც მეუბნებიან, რომ ჩემი შვილი გადაარჩინა სიგიჟეს, როგორც ამ ზამთრის საღამოებში ღამე არაფერი არ არის და მარტო ჩართულია ეს მაგნიტოფონი და ზღაპარი გრძელდება დაახლოებით 1 საათი. და სიმღერებით, ამბით, მთელი ამბებია იქ, ეს არის გოლიათების კუნძული, სადაც შეიფარებენ ტოლი გოგონა, ზღაპური არსებები, მთელი ამბავი. ხო და რომ ამას უსმენდნენ და ის ბავშვები, რომლებიც ამ ზღაპარზე გაიზარდნენ, ეხლა დიდები არიან. ზოგი და ეხლაც ის უყვართ იმის მოსმენა და მეც მიყვარს ყოველდღე ჩაითო. გიორგი, აი ესეთი პასუხი მაქვს შენს იმაზე და კიდე ჩემი საბავშვო სიმღერებიდან მიყვარს 1-2 რომლებიც ბავშვებსაც უყვართ ძალიან. არაჩვეულებრივი, ძალიან საინტერესოა ხალხი. კი, რა საკვირველია. ძალიან. ეხლა ახსენე წანე ჯიშკარი, ხო და ეს ჩვენი სტუდენტობის დროინდელი მოვლენა იყო, ეს პირველი მოთხრობები, რომელზეც მთელი თავობები გაიზარდა და აი ძეშეც დომინის თემაც ახსენებდა. ეს რელიგიური თემა განსაკუთრებით საბჭოთა პერიოდში ძალიან რთული, ძალიან სირთულეებთან იყო დაკავშირებული და დიდი სიმამაცეც ჭირდებოდა, რომ ასეთ თემებზე ეწერა განსაკუთრებით წერილებში, ხო? ამავე დროს რელიგიური თემატიკა ძალიან რთულია წერილებში. აი ამ სირთულეს თქვენ რამდენად გრძნობდით, თქვენ შემოქმედებაში ეს ძალიან უყვარ არის და ამ ღირებულებებზე, ამ ფასეულობებზე. ერთი მინდა წარმოგიდგინოთ და შეკითხვას მაძლევს ჩემი ყოფილი სტუდენტი, რომელიც ჩემი მეგობარი გახდა მერე, ასმათ ფიცხელაურ ფარჯიანი, ირაკლი ფარჯიანის მეუღლე. და ირაკლი ჩემი მეგობარი იყო ძალიან ახლობელი და ჩვენ ბევრი რამ ვაკავშირებდა, განსაკუთრებით სწორედ აი ეს სულიერ რელიგიური ამბები, რაც ირაკლისთვის წამყვანი იყო, შეიძლება ითქვას. საერთოდ რა თქმა უნდა იყო ძნელი ბეჭდა, რა თქმა უნდა, და უნდა გითხრათ აი რა შემემთხვევები, აი დედის ოთახი რო იბეჭდებოდა ნათობში, მე მგონი მთელი წელი იბეჭდებოდა, თუ წელიწად ნახევარი გაგრძელებებით, იმიტომ რომ დიდი რომანია. ყოველ თვე ბიჯექი რედაქტორის ოთახში არჩილ სურაკაურის შესანიშნავი ადამიანს და ყოველ დღე ყოველთვე ტიროდი, როცა უნდა გამოსულიყო ეს, რადგან თავლიტიდან რეკავდნენ. ეს იყო მთავარი ლიტერატურული ცენზორი, რომ სადიჯი და დღემდე არ ვიცი თბილისში სად იყო ეს კოშკი, მაგრამ ყველაფერი კონტროლი. ბატონო, ხო, აი ახლა გავიგე, მარჯანიშვილის ხუთქამეში ყოფილა, მაგრამ ეს იყო რაღაცა კოშკი, რაღაცა ინსტანცია მისტიური, რომელიც ყველაფერს აკონტროლებდა. ასე როგორ კითხულობდნენ ამდენ რამეს, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყველა ნომერი გაჩერებული იყო დედის ოთახის. მოთხრა ეს ფრაზები ამოიღეთ, ეს ფრაზები ამოიღეთ, ეს ფრაზები ამოიღეთ და ხო იცი ახლა ის თანაც მაშინ კომპიუტერი არ იყო, მანქანაზე ნაბეჭდი, ეს ამოიღე, მერე დადეკარგა, მერე ვიღარ გაიხსენ, მერე ჩაწერე რაღაცა და თანაც ირღვეოდა იქ ყველაფერი. ასეთი ტარჯუნ გამოვიდა დედის ოთახი და ერთხელ ბანონა არჩევა უთო, კაცო, ეგო ბიბლიიდან არის ციტატაო, ბიბლიიდანო, თვითონ კი არ ამბობს ეს ციტატაა ბიბლიიდან. იქენა
urmeși utrăs, ro, iti rao, Biblia că era Lenin și tata s-a măvăgat, bine, textul a tu e clar, cel de ba ce ne așe, de ba ce s-i n-am venit. Mogle, ta se tis bavșu de tuta, pa to mi arcili, mem tiro, tica, mogle, te se tiro, și am luat și cam, dai, deci, de zi, s-o ta, bine, nu înțeleg, înțeleg, e o rat, cum am dat. Dar race, hăba, asmat, imas, casa cu trebuli, excesi, și მეგზავრები მადრიდთან დაკავშირებით. ის მეგზავრები მადრიდს ერთი წელი იდოთ ისკრის რედაქციაში და ნუ ბოლო-ბოლო ჭადრაკის თამაშობდნენ, დომინოს თამაშობდნენ, ყველაფერს თამაშობდნენ იქ რედაქციის მუშაკები, როდის წაიკითხავ, როდის ჩახედავ, ნუ მოკლედ იქ რო დაიბეჭდა უჩივლეს რედაქტორს, ეთყობა გრძნობდა ჯანსუ ვენჯილია იყო მაშინ რედაქტორი და უჩივლეს რომ anti-საბჭოთა, anti-სახელმწიფოებრივი მოთხოვნა დაბეჭდა ცისკანმა. Და ისე გამწვავდა საქმე, ნუ იცით თქვენ ახლა მიემგზავრები მადრიდს, არის ადამიანი, რომელიც მთელი ცხოვრება წასვლაზე ოცნებობს და მაინც ნავით მადრიდში უნდა წასვლა. Და იქ არის რაღაც ისეთები ნათქვამი, მოკლედ, ნუ ცხადია ესეთი იყო. Da, scoară situația, smirmă, oares, arceulebrul meu, Adamien, nu da, tu poți să-i o mașină, ți-ai luat ca și stai, tu mare. Da, este de mulul nemirat, moi picra. Tu tot, ne arăt în arăt în snob, nu ai strulia tu snob, Adamien, ne arăt sub desahul, arăt cu tot de literatură, sampar, o stai, cu tot de stai, arăt sau de fapt, ce tu sunt, arăt în arăt în snob. Mamă, motorul meu, moi, zona, nu da, tu poți să განაცხადა, რომ ზუსტად იყო პრემიების გაცემის პერიოდი, წლის საუკეთესო მოთხრობისათვის, რომანისათვის და რაღაცა წერილთა კავშირი გასცემდა რომ პრემიას და გამოაცხადეს, რომ ამ მოთხრობამ მიიღო მადრიდის პრემია. Ну, ახალ ეს კრიჭაში ჩაუდგა თან თავი ისე დაიჭირა, რომ არაფერი არ იცოდა რა ხდებოდა იქ ცენტრალურ კომიტეტში, თავლეთში და მთელი ამბავი და მერე გამწვავებას გვერიდნენ ახალ პრემია მიიღო, მოთხრობა რაღაცა და ასე ჩაიფარცხა ეს საქმე, მაგრამ ძალიან ინერვიულა რედაქტორმა და აი ესეთი ფორმალობები იქნებოდა. Რა შეეხება ასმათის შეკითხვას, ეს ძალიან სერიოზული შეკითხვა არის. რელიგიური პრობლემები, რელიგიური მოტივები რას ირთულეს იწვევს. Რა თქმა უნდა, ეს არის მე ვფიქრობ, რომ რელიგიის თემაზე ფილმიც ყველაზე ძნელი გადასაღებია. Იმიტომ ისინი ცოტაა. Ძალიან ძნელი გადასაღებია და რამდენიმე ბევრი ფაქტორის თანხმოდრას ითხოვს. არამარტო ის, რომ შინაგანად უნდა იყოს რეჟისორისთვის თუ მწერლისთვის, ის პრობლემა მართლა პრობლემა. Და შემდეგ როგორ უნდა მოუაროს ამას მხატვრულად, რომ ის არ იყოს არც რელიგიური პროპაგანდა, არც რაღაც კლიშეები, სტერეოტიპები, რაღაც კიჩი და შეინარჩუნოს მხატვრული ღირებულება და რელიგიური შინაარსი. ეს ძალიან ძნელია და ამიტომ თავს არიდებენ საერთოდ ასეთ თემებს მაქსიმალურად ცდილობენ, რომ მხატვრულ ლიტერატურაში არ მომთავრდეს და მართლა ძალიან ძნელია ამაზე წერა. Ეხა არის ისეთი ნაწარმოებები, ეხა მაგალითად იოსებიდაც მანი მისნი ბავშვო, ბიბლიური თემა, მაგრამ ვერ ვიტყურო იქ მაინც და მაინც რელიგიური თოლობა და ძიებით არის და ეს არის მთავარი. Მე ვფიქრობ იქ ეპიური ხო მიმზიდველობა ჰქონდა მისთვის უფრო თომას მანისთვის ამ ამბავს. Და ამ ესე იგი გავშვა. Ara de ce tu să ai amis planovani, că am un tinar în sotul habitat, în sotul transpital, în sampaus, în modelii, dar vă veriți me maps. Picrobrom, ți ai amis planovani, ce mi cam un stile, vă țama să mi rupne, ba, Adamianis, sorat, da, adritale, ez iară, să am reu, ovot sorat. Tu sorat, arețul de ba, bavștuan, ahal, bastas. Რელიგიური სამყარო ჯობია საერთოდ ნუ ჩაერევიან ბავშვის ბუნებრივ განვითარებაში და დაანებონ თავი. იმიტომ რომ არასწორად მიწოდებული ეს არ მიგვითურება. Და აი სწორად რაშია, როგორ უნდა მოახერხო ეს. ეს ძალიან რთულია. ეხლა მე მაქვს პოემები, ოთხი პოემისგან შემდგარი ციკლი, რომელსაც ქვია სიმშვიდის
სიხარულის სუხარებისა და ნუგეშის შესახებ. ოთხივე არის სახარების ეპიზოდი. ესე დაწერილი. მე ვფიქრობ, რომ რაღაცა პრობლემა იქ გადაწყდა. არ არის, რა თქმა უნდა, დამოკიდებულება არანაირად კანონიკური და ვერ იქნება ახლა. ადამიანი, მეოცე საუკუნის ადამიანი, ამას თავისი განცდის პრიზმაში ატარებს. თუ ემოციურად არ გაატარა თავის თავში, ისე რა აზრია, როგორ დაწერს ამაზე. ხო? ხო და ეს ამიტომ რაღაც სწორედ იქ სადაც წინააღმდეგობა იმას ირჩევს. პრობლემატიზ ხდება, რაც არ არის წინააღმდეგობა, დაუშვათ კანონიკური აღთქმისთვის. პოეტისთვის წინააღმდეგობაა. აი სიტყვაზე მაგალითად სიმშვიდის შესახებ პირველი პოემა. აღებულია ის ეპიზოდი, როდესაც ნავში სხედან მოწაფეები და იესო ქრისტე და ზინავს იესო ქრისტეს, ხო? და ამოვარდება ქარიშხალი. დე ნაზარეთის ტბაზე ხდება ეს ამბავი. ალბათ, ხო? ქარიშხალი და მოწაფეებს საშინოდ შეეშინდებათ. იმიტომ რომ ეს ქარიშხალი ანგრევს ყველაფერს, ამ ხელად აღებია რაღაცა და გააგვიწერენ. ეს ჩემთვის ძალიან საინტერესოა, ყველანაირა და მრავალი თვალსაზრისით ეს ეპიზოდი. გააგვიწერენ და ეწყილებენ ეს. და გაბრაზდება კიდეც. და მცილად მორწმუნეებს უწოდებს. და შერისხავს ქარიშხალს და შერისხავს ქარიშხალს და ქარიშხალი ჩადგება. Ну, ის რომ მართავს ახლა ვიცით ჩვენ რა ძალებს ფლობს და მას ემორჩილება მოლეკულები და ატომიდან დაწყობილი ბუნებრივი სტიქიები და ყველაფერი, თემი სამყარო. და აქ ისეა წარმოდგენილი, რომ ნავში ზის აგრეთვე ატომიც. ანუ ის ვინცებს, ის შეყვანილია მის მოწაფეებში. ბუნებრივია, ხო, როცა შენ კითხულობ, შენ გადადიხარ წარმოსახვით იმ ნავში ზის ატორიც და ანუ ქალი ამ შემთხვევაში ატორი ქალი, რომელიც მისი მოწაფის როლში ამ შემთხვევაში შესული და მისი მოწაფეები ახალგაზრდა კაცები. და საქმე ისეა წარმოდგენილი, რომ როდესაც ატყდა ქარიშხალი და ამა დააპირეს გაღვიძება, ეს წინააღმდეგა, ნუ აღვიძებს, რატო აღვიძებს? არაფერი არ ხდება. ესე იგი, რწმენა ამას აქვს მხოლოდ. იმიტომაც, რომ კითხველია და მან იცის, სახარების ტექსტს იცნობს კარგად, თავიდან ბოლომდე და ამიტომ იცის, რომ არ უნდა გააღვიძონ, რადგან თუ გააღვიძებენ ეწყინება და გაბრაზდება. ჯერ ერთი ამიტომ და მეორეც კიდე მასში სიმშვიდია, მასში, როდესაც ქარიშხალი ანგრევს ყველაფერს, მაგრამ უფალი გვერდით არის და სძინავს. ახლა რამე რომ იყოს საშინელება, მოარ ეძინებოდა. სძინავს, სიმშვიდია და ეს სიმშვიდე იქედან გადმოდის მხოლოდ ქალში. Ну, ეს ჩემი ხედვა, ქალი, მე ვფიქრობ, რომ ქალი უფრო ახლოს არის, უფრო სულიერ განათლება მეტია ასეთი მოვლენების მიმართ. მაგრამ როდესაც ქარიშხალი შერისხავდა დათრგუნა და ყველანი დამშვიდდნენ, აი მაშინ დაიწყო შიში. რატომ? იმიტომ რომ მოხდა ძალით დათრგუნა, ძალით განდევნა ბუნებრივი სტიქიის და მერე რა გეშველება, როცა თქვენთან არ იქნება ეს მოძღვარი. მერე რა სიზავთ? ეს არის შეკითხვა კაცობრიობისადმი. რას იზამთ, როცა ქარიშხლებია და სტიქიური უბედურებებია? მერე რას იზამთ? ძალადი დათრგუნული ქარიშხალი და თვითონ აღიქვას, რომ ქარიშხალი არის ისეთი, რომელიც უნდა იყოს. მასაც სჭირდება ბინა, მასაც სჭირდება ურთიერთობა და ის იმდენად გამშვენებულია აი ამ ჰარმონიით, აი ამ ძილში, რაც იქმნება სამყაროსთან სიმშვიდეში, ხო? რომ აღიქვას, რომ ქარიშხალი თამაშობს. ეთამაშება ამათ. იმდენად არის თვითონ სულიერად განათიფებული და ჰარმონიაში სამყაროსთან, რომ ამ ქარიშხალს აღიქვას თამაშად. კაცები აღიქვავენ უბედურებად. და აი მერე რა მოხდება? ყოველთვის გააღვიძე? ყოველთვის თუ როგორ? და დარჩები რახან ეს სიმშვიდე ვერ მიიღე ეხლა. ყოველთვის დარჩები აი ამ სტიქიების წინაშე მარტო.
Nu, la vacă, nu se te azi, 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 nu Da, așa și de pisem robot, sunt suhare, mi s-a ambat, mi-e sare, țigări, parasite, și poate și o să se dischită, dischită, are ca un celulit. Bill Kid Hulot, la muzica lui Montaje, dacă te uiți, are să interesă muzica, are și vizaje, artist muzica, are ca un trenac, dar are ca să scoate, deși o plată de punct de vista, dar trebuie să are ca să scoate. Dar este ce gaușu, vedeți ce internet, urât video Davate proni, da, citeli paraskevi, ase kvia, tsukhareli saobave, ro citeli paraskevzia, citeli paraskevi imit aris, ro qelaferi echvis, echvishia. Citeli paraskevi, vidre agdroma ikneba, absolutno qola datsemulia, qola sechvisheba ra qolaferi. Qola martua, daksaksuli, moçape, supela, sashineli simartobia da, ro sashireba ase kazeldes. Da, este un pas că am aștia, dar tu ești obișnuit în linia partidului. Magram, dacă ți-a rămas în linia, ești la chestionatul lui Midgo, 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 ești la Ro, tu ki mahar misi gachena, ratom ar mamtsne misi sikudeli, ratom ar mitkhari ristvis unda gachenebi. Ai es ratom ar mitkhari, ro amistvis unda gachenebi. Ekhnebodat chemi tankhmoba mashin. Tu arada es shetkmuleba, akar deta rogorc satsqisi, rogorc sitsotsqlis satsqisi, romelts aiseti ambulkhia. Și șoblis, imitorul masta, dar avis ar și un tank pe via. Ratul unde care e cina șoblis. Mistrisația se pomoară de el. Tumza, ahterele, ai prom, sunt conda și și sunt conda, țin aptusnova, sunt arușul pe paus, arsat, arupa, dar nu s-a scos la parate, nu da ucnove, unde da polotis, da da e mala sa da cața, e zare ahterele, da la țese timaga. Ai am să găsești toate, e și eu ți-am pasohot. Și bine, Felix, ți-a găsit tot nimușat. Ai am as rogorște, am avut tot religiul, tot rogorșe, da, da, mușat. Cum s-o vorbește? Și lăsat cu copt, rogamul tot mult. Aia se fiindsa, situația aveți, aia fără unde să-ți titori. Iesu Hristă, Davis, el ți-a adfilit, dar nu pată la cala, că eu și David, dar Daba și... Da, cada gheps, ați hotărât să mă dars, urna scuela neaiavând ops, magram, vermiva, ăla calaxi, vârstfala da bașe, cum, din siarul izdros, hadeia. Da, aia mi se tebit, problem să-ți arti tot nașe un zuliat, masta misla, magram, es misia, veri, sunt șoridanes, șoridan. Așa cum e asta, e gogona. Am lecț ase cuia, gogona, gogona simghera, e simghera sipșia, romesat iesos am lebi, șori da nesmoda da arșe, zilu mastan misma. Echa ez garba volat, așa, umete să vis situația zgars, su șori da nesmis. Mainz, da arșe vizile mastan misma, am lebas fizicura da arșe, zilu misma, da su nesmoda, rom, aiz hodeba, ასეთი ადამიანი გამოჩნდა, ამას აკეთებს. ეს არის ჭკვიანი გოგონა, ძალიან მართოსული. Და ინისი სიტყვებია. ჩვენს ქალაქს გვერდს, ჩვენს ქალაქს გვერდს ნოაული, რაბი, რაბუნი. ამ პატარა ქალაქშიაც ავმა იმატა. უდარდელ რუსს,
გამოხტელი, რავი, რავნი. Წინ შეხვდება მწვანე პორდი, ბარდი ასკილის, და იმ ბარდზე შავი შაშვი, ყვითელ ნისკარტა. ცოტასაც რომ გამოივლი, ხე შემოხედავს. Და თიკანი დაკარგული ეჟუმის წკარული. Და მოგივარს ერბილიკი, ჩვენთან რავნი, ამ ქალაქის ჭრიალა და ბებერჯიშკართან. იცი, დედა ავადა მყავს, მამა მკვდარია და ხანდახან არაფერი არ მიხარია. ჩვენს პატარა ბახჩას ვულვი წავით მე მომაქვს. ზოგჯერ ჩიტი შემომხედავს, როგორც მეგობარს. ციცქნა ვენახს შენთვის ვულვი, შენთვის ვინახავ. Როცა მოხვალ ხომ დავსხდებით კარგო ვინახავ. აქ ყველანი გაუგებრად ლაპარაკობენ და ყოველი მათი სიტყვა ასე მგონია დატივტივებს უსიცოცხლოდ ამ სიცოცხლეზე, როგორც დიდი ზღვის ტალღებზე მკვდარი თოვლა. რავი, როცა ცას ამბობენ, ზეცა ცივდება, წყალიოდა თითქოს შრება, საკურველია. Ყველაფერი კვდება იქვე, რაც კი ითქმება. შენ კი თურმე მკვდარიც ისმენს, ასე ხყვებიან. მზე ჩავიდა დიდი ღამე უკვე გზაშია, ცას დააჩნდა ნორჩი მთვარე, წარდი ყვითელი. ლამპარს ვტოვებ ჩემ სარკმელში, არის არშიას. ნეტა, როგორ მოხვალ ჩემთან, როგორ მიშველი. დავიღალე მეხურება ფუთუთოები, თითქოს წყალში ჩაიძირა ეს დღეც. რავინი, ფოთლებს არხევს იავი თუ შენახლოვდები. მოდი, ძილშიც მესმის ხოლმე კარზე ბაკუნი. Uvesamulit malut Georgi, ciunti zalendidi patrie, tsoskhali klasikosis, autor Naires, Saunosevicers, sitqis tsarmotkma. Me printsipshi am gaukatneerdebi da khamis shekhasebas ver davitsqeb, es chemtis printsipshi viugzeveli rame aris, ubralot
ამა შემიძლია ვთქვა რომ წლევანდელ ჟიურზე გიორგის ნახვამ გიორგი კვენდა ხშირად ასე ვთქვა არიცოდა და ცხადია ხშირად მომდიოდა ხომ ეს ნაწერები ამომიხდებოდა ასე ვთქვა სოციალურ ქსელში. არა, აღმოჩნდა რომ ორი უახლოესი ჩემი ადამიანი იყავით და ესე იგი ქონდა ყველა. ცხადია რომ ჩვენ ამას არ ვაგზნობინებთ და ცხადია მე მესმის აბსოლუტურად რომ არ არსებობს ესეთი შეფასება, რომელიც ყველასთვის იქნება დამაკმაყოფილებელი, თუმცა მე ვფიქრობ, რომ წლევანდელ საბაზე იყო ნამდვილად ღირსეული კანდიდატების გამარჯვება. ცხადია შეიძლება ზოგი სხვა ყოფილიყო და ასე შემდეგ, მეც არ მქონდა ყველგან სრული თანხმობა ზოგ კანდიდატთან, ასე ვთქვათ, მაგრამ ერთი იმის თქმა შემიძლია, რომ ვარ მოხდივად გრძნობ ნებირადად თავისთან ვიყავ ყველაზე პატარა წევრი უმწმესი ჟიურის და იყვნენ ჩემზე გაცილებით ასაკოვანი და გაცილებით გამოწვეული ადამიანები ჟიურის წევრები და ასეთ დროს კამათიც ცოტა ჭირდა, მაგრამ სიორტი რომ მეც პატიოსნი ჩემი აზრით მეთქვა ყველა წარდგენილ ავტორთან დაკავშირებით. ალბათ ნაირა სახელი ჯერ კიდევ არის სტუდენტობიდან მესმის, როდესაც ჩემ მესმის არის სახელი მხოლოდ სახელი ნუ ალბათ მოსწავლეობის პერიოდიდან და სტუდენტობიდან უკვე ავხტი მისი ერთგული მკითხველ და ამ შეიძლება ითქვას და განსაკუთრებით როდესაც ჩვენ მქონდა რა რამდენიმე ხალ ყველა კარგი ლექტორი არ ყავდა თამამ შეიძლება თქვა რომ ბევრი ისეთ ლექტორი ყავდა რომლის მარავისწავლისიც არ ვიცი მაგრამ ნუ რამდენიმე ნაწილი წერტილი იყო რომელთაგანაც მაგის ხალბატონი ნაირას შემოქმედება გავიცანი ძირფესვიანად გავიცანი ცრა შეიძლება ტექსტი მოგწონდეს და ვერ ხვდებოდე რატომ მოგწონს არიცოდე ის სტრუქტურა როგორი წერება და ეს ყველაფერი როდესაც გეშლება თუ აღწერდა როდესაც ამას გიხსნი შენზე გამოცდილი ადამიანი ეს არის ძალიან დიდი საქმე და თუნდაც ხალბატონი ნაირას შემოქმედება და ამბრნიუმი და არავის ისე კარგად იყო ახსნილი მე მახსოვს რომ მაშინვე გახდი ცრთაყანი სცენა ამ ტექსტის კონკრეტულად და კიდევ ბევრი არაერთი ტექსტის. არ ვიცი, მადლობის მეტი არაფერი მეტყვის მე პირადად, ალბათ ნაირას მიმართ და თითოეულ თქვენ განაში მიმართ რომ მოხვედით და ვისმენთ ამ ადამიანს. მადლობთ. კაც ცენზურაზე ვიდრე საბჭოთა დროს იყო, თქვა თვითონ ის მაინც იცოდი რომ თავლითია, ასე ვთქვა და იქ ვიღაცა კონკრეტული ადამიანები შედან და ეხლა ცენზურა არის ცოტა უფრო სხვა კუთხით წასული. ხშირად იგებს ხოლმე ნუგეშის და მხარების შესახებ. მე გულისხმობ რელიგიურ ცენზურას, რომელიც ნელ-ნელა ყალიბდება სამხარო საზოგადოებაში, თუ მე მეჩვენება და ასე არ არის რელიგიური ცენზურა არ არის. არა, მე მახსოვს, რომ როდესაც ეს დაიწერა ეს პოემები, აი სწორედ ეს ცუხარების ამბავი, ანუ წითელი პარასკევი, სადაც ღვთისმშობლის არაორდინალური დატირება, ეს გაკეთებულია, როგორც გითხარით, რადიო პოემად, მუსიკალურ რადიო პოემად, მე ვკითხულობდა ძალიან საკარგი მუსიკალური ფრაგმენტებით არის ის გაფორმებული. და რადიოში გვიწურდა განშება, იმიტომ რომ ისეთი რამ, რომელიც აი ამ რაღაცა თარიღები იყინება. ხოდა ერთი არის რელიგიური რიტუალი, საეკლესიო რიტუალი, მეორე არის კონკრეტულად ემოციურად გაცოცხლება იმისა, რაც 2000 წლის წინ მოხდა, ადამიანური შეგრძნება. ეს აკლია ყოველთვის, ეს ვიცით როგორ ხდება. იმიტომ რომ ეს რელიგიური რიტუალი თვითონ ისეთ თავის ემოციურ კლიშეებს აყალიბებს და იმისი აფეთქება და თავიდან შეგრძნება, რომ რას განიცდი და რეალურად კონკრეტული ადამიანი. ეს კიდევ სხვა არის და საჭიროა. ეს პოემა სწორედ ამას აკეთებს, რომ ძალიან კონკრეტულად ყველა ნერვით გაგრძნობინებს თვითონ იმ ქალის, იმ დედის გულში რა ხდებოდა რეალურად, იმას რამდენი კითხვა, რამდენი ტანჯვა. არის ასეთი აგი, რომ მამაო დაბუთან ხვდა მამა გურამი, რომ არც აპოკრიფებში თქვის, რომ ძალიან გლუბობდა და ტიროდა ღვთისმშობელი და მთელი მარიამის პოეზია არის შექმნილი გერმანულად, ვიცი, ხა ძველი დროიდან მოკიდებული მარიამ დიხტუნგ. და ძალიან დიდი გლუბობა არის, კარგი მოცემული, სასოწარკვეთილი რაღაც.
მაგრამ მაინც ეს რაც მე წაკითხული მაგის რელიგიური პოეზია, მაინც რაღაც გარკვეულ კლიშეებში ჯდება და აქ სხვაგვარად არის, ეხლა საშუალება არ აქვს უბრალოდ ფრაგმენტების გაკეთება. ერთი სიტყვით რადიოში არ გაუშვეს, ეს არაფრით. არაფრით არ გაუშვეს, იმიტომ რომ არადა კარგი იქნებოდა, როდესაც ამ დროს ახალ თანამედროვე ნაწარმოებს აწვდი, თანამედროვე ხედვას, თანამედროვე ადამიანის მიღმაც, ახალგაზრდას ვიღაცას ამას თავიდან განაცდენებს, კიდაც არ ეტახვებოდა რაღაც მომენტებში. ხო? მე ვფიქრობ, რომ აი ოპერა იესო ქრისტეს სუპერ ვარსკვლავი თავის დროზე მე პირველი ფირფიტა მქონდა იმ ამერიკიდან ჩამოვიდნენ სწორედ მაშინ მეგობარმა და როდის იყო აი საბჭოთა პერიოდში, ხო? იმას შეიძლება არ დაერთანხმო ლიბრეტოს, ფრაზებს, რაღაცას, რელიგიურ თვალსაზრისით, მაგრამ რაც მან ოპერა გააკეთა, აი ეს უამრავ თეოლოგიური ლიტერატურის ტონებით, ტონობით, ტონები შეიძლება იმას ვერ აკეთებენ. როცა ახალგაზრდობას, თაობებს, თავიდან განაცდენინარ, თავიდან დავანახა ეს და რაღაცა სასოწარკვეთად განაცდენინა, თანალმობა, უბედურება, მთელი სიღრმე ამ ყველაფრის ემოციურად, ხო? ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ესე იგი ხელოვნებას ძალიან დიდი როლი შესრულება შეუძლია სწორედ ამ სიცოცხლის შეტანაში და აქ ისეთი ცენზურა დაადო რადიომ, რომ არა, რომ შეიძლება ჩვენ იმასაც კი გვეუბნებიანო, რომ თავი შემიგაოთო ცოტა ეს თუ პროტესტანტული მუსიკა, რას ნიშნავს ახლა პროტესტანტული და კათოლიკური მუსიკა, ვერ გავიგე ახლა მუსიკა ან კარგია, ან ცუდია, ან დიდია, ან პატარაა, ხო? და იყო ეს მომენტები მაშინ, აი რომელი წელი იყო, აღარ მახსოვს, რაღაც აპირა საბჭო შექმნეს რამის ისევ და გამოუტანეს ვერდიქტი, რომ ნაწარმოები არის მოგლეთ ანტირელიგიური და რამის ანტიქრისტიანული. ეს იყო და ეხლა როგორ არის რა ხდება ამ თვალსაზრისით არ ვიცი, ეხლა რადიოში არ ამიმეტანია ედა და არაფერი, მაგრამ ეხლა ჩვენ გავუშვით უბრალოდ ესა. მე ვფიქრობ, რომ თანდათან სიტუაცია შეიცვლება. არის ნაწარმოები ან კარგი, ან ცუდია მხატვრულ თვალსაზრისით და სხვა მომენტებით. ისე მე ვფიქრობ, რომ აი თვითონ განათლებას რაც შეეხება, ну ха განათლება ჩვენ შეიძლება ხა ერში არა და ერში საიდან უნდა იყოს. საერთოდ განათლება არის კატასტროფული მდგომარეობაში, ხო? ვიცით ჩვენ და მთელი 20 წლის უბედურებების მიზეზი სწორედ ეგ არის. თავის. მე ვფიქრობ, რომ აი სასულიერო სემინარია თუ აკადემია, იქ აუცილებლად უნდა ისწავლებოდეს ხელოვნების ისტორიას და ლიტერატურას. სწორედ იმიტომ, რომ ეს აკლია ძალიან საშიში გაცამხრევა ხდება ადამიანის. რატომ? იმიტომ, რომ ლიტერატურა მაღალ მხატვრულ იგივე საქმეს აკეთებს. მან შეიძლება ათეისტური იყოს, შეიძლება ღმერთს საერთოდ არ ახსენებდეს. მაგრამ მაღალი პოეზია, მაღალ მხატვრული ლიტერატურა გაცილებით უფრო საყოველთაოა, ვიდრე რომელიმე რელიგია, რომელსაც თავისი ისეთი თავისი არეალი აქვს. მაშინ უცა მაღალ მხატვრული პოეზია იმპორტებს სოფლიოს ხალხს, გამურჩევად რელიგიისა, წამსისა და ასე შემდეგ. რას აკეთებს ის? ის ადამიანში ადამიანობას ინარჩუნებს. სწორედ იმ სულიერებას ინარჩუნებს. და ასეთი საყოველთაო რელიგია არ არის. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ არის საზოგადოება, რომელიც არ არის ეკლესიური, რომელიც არ არის გაბუნებრივი, ან ასე იქნება ადამიანი არის იქიდან. მაგრამ თუ სული ჩაკვდა და ადამიანობა ჩაკვდა, ხო? ამას მომლის უფართოესი მასშტაბებით ლიტერატურა. და საუკუნეების მანძილზე ამ საფრთხეს აკეთებს. ეს არის უდიდესი მგრძნობელობა სამყაროს მიმართ, სიცოცხლის მიმართ, სილამაზის მიმართ, სიკეთის მიმართ. აბა რას აკეთებს დიდი ლიტერატურა, ხო? დიდ ღირებულებებს ამკეთებს. და ადამიანის სულის მგრძნობელობას ინარჩუნებს, რომ ის არ ჩაკვდეს და არ გაიყინოს. რომ დიდი გრძნობები არ მოყვდეს ადამიანში, ემოციური სიკვდილი არის კაცობრიობის გარდაუვალი ხვედრი. ემოციური სიკვდილი. აქეთ მიდის ყველაფერი და ეს ეხლავე ემართება ადამიანებს, იშენებიან გრძნობებისაგან და არაფერი ამას არ შველის. ეს საშინელი სიკვდილია. აი ეს რომ არ მოხდეს, ხო, საჭიროა სწორედ აი ეს პოეზია, ლიტერატურა,
შერჩევით, რა თქმა უნდა, თავიდან ბავშვი ეწოდოს როგორც საერო სასწავლებლებში, ასევე სასულიერში. ჩემი აზრით ეს არის ერთადერთი გამოსავალი. ხოდა ისინი ერთ საქმეს აკეთებენ, რელიგიაც და ლიტერატურაც, მაგრამ ჩვენთან ამას ეკლესია ვერ აფასებს ბოლომდე, რომ ასეთი აღზრდა უნდა მისცეი. უნდა პოეზიაც და ლიტერატურაც იყოს მისი სულიერი საზრდო, ყველასი. არა, არ უნდა ბოლეს ამას განსხვავება ის, სასწავლებ, სასულიერო სასწავლებელში თუ საერთოში. ბევრი შეკითხვა მაქვს, მაგრამ მე შეკითხვას დაგისვა კიდე და მე აუდიტორიასაც მივცემ საშუალებას, რომ იკითხოს. ძალიან ხერ მაშინ და პირველი შეიძლება და კაბოტო ბოლოს მოგვიგო მოგულოც კონკურსი გამარჯობა და ზღეს თქვენი გუმართი გენერაციელებ და მოკლე ამოდის და კიდევ მრავალი გამარჯობა მინდა მოგვიგო. და ჩემი შეკითხვა არის, თქვენ ხაიშელების პრობლემა ძალიან დიდ ნახვას მიიტანეთ და მაინტერესებს თუ აბუდოთ მათ სამართლებს ძველას რამე ლიტერატურული ნაშრომი. კი, სხვადასხვაობის აუცილებლად. იმიტომ რომ და მე საერთოდ ფიქრობ, რომ ჩვენ კონკურსს კი გამოვაცხადეთ ლექსის ნახატის, პლაკატის, ვიდეო რაღაც ჩანახატის კონკურსი გამოვაცხადეთ აკავსიმო სახმა და შემოსული არის უკვე რაღაც საკონკურსო მასალები და რაღაც, მაგრამ მე რა თქმა უნდა ამაზე დავწერ. თუმცა 99 წელს, 8 წელს ჯერ კიდევ როცა ჩვენ დავიწყეთ ბაშიდელმა მწვანეებმა და თელმა საზოგადოებმა, მეცნიერებმა, სტუდენტებმა, ახალგაზრდობა, მთელი საზოგადოება მაშინ ერთად იყო ყოველ შემთხვევაში ამ საკითხებში. როდესაც დავიწყეთ ეს ბრძოლა ხუნოჰესის გასაჩერებლად, მაშინ გამოვაქვეყნე, მე ახალგაზრდა კომუნისტი იყო მაშინ გაზეთი, მე გახსოვთ და რამდენიმე ნომერში დაიბეჭდა, ეს იყო რაღაც ესეთი ნაშრომი ტექნოკრატია, ეკოლოგია, პოეზია, სადაც რამდენიმე ასპექტში იყო დანახული რა ბოროტმოქმედებასთან, რა დანაშაულთან გვაქვს საქმე და ეს დანაშაული როგორი მენტალობიდან მოდის და როგორ ჩამოყალიბდა ასეთი ცნობიერება უკანასკნელი ორი საუკუნის მანძილზე, რამ გამოკვება ეს ცნობიერება აბსოლუტური შეუგრძნობლობა და უმადურობა სიცოცხლის მიმართ, ეს სიცოცხლე და ბუნება და ბუნების სილამაზე არსებობს, ამას არავითარი ფასი და მნიშვნელობა არ აქვს ამ ხალხისთვის, ამ ტექნოკრატიული ცნობიერებისთვის. ეს იყო ესეთი ესე დოკუმენტურ მხატვრული, შეიძლება ითქვას. რაც შეეხება ეკოლოგიურ თემატიკას, აი იმას, რაც ხდება მთელ მსოფლიოში და საქართველოში განსაკუთრებით, როცა ეს მასშტაბებს იღებს აბსოლუტურად, არის საყოველთაო სიგიჟისა და ბოროტების, რომ მთელი რეგიონები წყალში ჩაძირო და ყველა მდინარე დაამდო, ეს სიგიჟია, სიგიჟე, ნამდვილი სიგიჟია. ტექნოკრატიული ცნობიერება ამას ვერ იგებს, რატოა სიგიჟე, მაგრამ ის, ვისაც ადამიანური საწყისი აქვს შემორჩენებული და სულიერი, იმას არ სჭირდება, აქსიომა არის, ხო ეს? დღეს ჩვენ ამის წინაშე ვდგავართ, რომ აქსიომები უნდა ვამტკიცოთ, 20 წელიწადი აქსიომებს ვამტკიცოთ. ხო და სხვა მწერლებმაც უნდა მიხედონ ამ თემას, ჩემი აზრით, აქ სადაც არც სამართალი აღსდგა, ვერც სიცოცხლეს ვერ ვიცავთ და სასიცოცხლოს სივრცეს კი არა, ერთი პარკი ვერ გავიცავს დედაქალაქში, ვერაფერს ვერ ვახერხებ. ჩვენ უნდა შევქმნათ ამის მხატვრული და დოკუმენტური ისტორია. ვინ გაანადგურა ეს ქვეყანა და რატომ? ეს მაინც უნდა გავაკეთოთ. და მე ამას აუცილებლად გავაკეთებ. აუცილებლად და ეხანდელ ნაწარმოებში, რომელსაც მე ვწერ, არის პერსონაჟი ერთი, ფოტოშოპის სასულიერო პირია, რომელიც არის მამით სვანი და დედით მეტრელი და ცხოვრობს ის ქუჩაზე, ფოტოშოპის ჩემი ქუჩაა ისა, მდინარე ბერეს ნაპირას, წყნეთის ქუჩა,
Kaso, ez dinare, da betonez, halko duraze ubra ino para, ela pa ino para, praetik dinariz, da betonez, ba. Gamozuge, ba, arama berti kvetomiz, teli civilizaziz, ahsasumri simbolo. Dinare, bizainan gamo ikonuz, halko ma agaritziz, da, rukon, alimo ikonuz. Dinarez, ru, da betonez, kilometr zatu da, zada. Nu, ești rata să spun, ești modeli, am istina și de gazde, am afganițitis, da. Am dros gai, da, am, zic, nisi sopeli, de dism hrindan, de dit megrelia, ceai zira, do de sa scudon hesi a așenes. Da, i sopeli, i mo hudon. Hudon hesi, engul hesi, o așenes. Ic ceai zira, țarinci Israelul, sopeli hudon. Do de sa engul hesi a așenes. Cum să nu gândim la asta? Să opriți chatzirva. Romanizați asia după la parat. Ramofta mere. Să opriți standardele. Ce să vă amisat? Asta la parat. Omen a halga zirdebi mati da kira de bulebi. Studentele. Ramofta mere. Să opriți standardele. Ce să vă amisat? Gada marhat. Gada vas aplavept. Ucat sau zalia meșreba. Ce-mi telefonă? Ho! Ești rigi! Tu ești arău în ghinet. Tele ești rați sacatorului, rangrova, boruti si ciuche, amocme de buria, echlaset, doneze, da. Televizie de ta ghele paragelia în ahal gazdebi, ahalic om capșiri, ale se eschide o fumoare simile, boris ce ne l-a zis, om capșiri. Ramohta mere, tanamedrove standardele, ce să vă amisat, ramohtrit, da, gada la sa povem scoata. Tocmai de aia, șmili sa plosti, la bar, bașui, dedis, mami, sina, premis, ce smit, tocmai de aia, standardele, nu melie, din a standardele, tocmai la bar. Romeli standardele, din zome, ba, glova, ertgule, ba, țremli, da, ubedule, ba, ho? Хода, ам удел сам, чем с персонаж. Джерам динаре верес да стигит, ромен да абето не ста. Миси сопели, чадзиру ми сопели, а худон да тели цховеба, кошмаре верму ушоре бен, то ром. Тква ца ами дуги, нет сахвиш чадзиру, а сада ткани бабшоба, ткани шоблеби цховеба, ткани ма бабшоба мгануло, ткани зина преби ирхонен. Им сахли да, ма персховец амоеле, дарча нифтели, сагнефи, Is pânjeris rapa, romezas băușu pășii zinebdit. Is pânjeris cine atasina săhli. Es cu maradiuți, ceni, es cu workshop de adamian omogone pe pisa canșetkeva. Adamian es suliere mici ceniu, om săhli ze băg ze băcța ze. Răz mișchol, răz rășit mișvat schorvam gaie. Chiar, es ni amotii tita mere ro chazires es sopeli atasina rata zemot. Băușii s-a tămășo, atoani, atasi rămâns. Tu când îmi gândesc, ți-o tăvisi, eclesi, tăvisi salut, tăvisi, tăvisi oveleni. Este ca ziceram coșmari din vergamos sula, dar unde ghidcherat o martelă vergamos, unde coșmari din, își adamia nebirom, nebirom, ta sâhle, ta sople, ta chazire. Se zicea că s-a zăhlepat, amimas, engur hesat. Te-ai scorbe, s-a fi dau, adezata. Միդիոտնեն, կաս խեպոտեն ծվալիս նա բիրազը չախ ուրեպ դեն ասեն իմ սաղս, իմ ժինուավ ես տանդային ասնան։ Հոտա էղլ ամ ուդելու գայի գորով ամ խուտոն հես աշեն եմ։ Ես էգ իս խուտոնի սոպել չայի ձիրայիքա, ცნობიერე და სასულიერო პირის მითუმეტეს აპოკალიფსური, ახო ისე და აპოკალიფსია ორიენტირებული. ხო? რომ ეს ბოლოვადია ისტორია, ეონ ბოლოვადია და ამ ბოლოს ასახვა არის სწორედ იოანეს გამოცხადება ამის აპოკალიფსი. Ik როგორ იგრევა სამყარო არის აღწერილი, ხო? Მთები როგორ იფშნება, როგორ ნაპრალდება, როგორ იძლის ყველაფერი, როგორ ვარდება მზე. Ეხლა ამ ადამიანს, რომელსაც ეს ისედაც გამჯდარი აქვს ხატები აღსასრულის, მისთვის ეხლა როგორი ესა დასაწყისი აპოკალიფსის და თანაც ირკვევა, რომ ვინმე კი არ გიკეთებს ამას, შენ თვითონ აკეთებ.
შენი ხელით იწყება ქმიანს. Ხო, აი ესეთია, ეხლა რაზე დასწერდა. Მე რაც აკეთებდი მე კიდე. მე რაც შემიძლია, მათ პორტრეტებს დავუტოვებ შთამომავლობას. ეს არის. გიორგი ბატონო. ხალხ ბატონო ნაირა, არ უნდა დავტკეფეს მე ხარხული. Ზამ, თქვენ ზამდებით ჩინებული ხალხ ბატონი და წინვალე მწერალი. Ძალიან ნაყოფიერი და ამასთან ერთად ხართ არაჩვეულებრივი ორგანიზატორი ხელმძღვანელოთ კავკასიურ ცალს. Როგორ ახერხებთ ამას ყველაფერს? Ну, ამდენი რაღაც ლიტერატურა გამოდის, პოეზია, პროზა, თემის შემოქმედება, ორგანიზაციული საკითხები და ათასი რაღაც. დარგნელობით და ყველაფერით. მართალი გითხრათ, არ ვიცი. არ ვიცი. ჩვენ არ ვიცით და აი კანტი ამბობს, რომ ადამიანი ერთდროულად არის საზოგადოებრივი არსება და არასაზოგადოებრივი არსება. ეს იმას ნიშნავს, რომ საზოგადოებრივი გასაგებია რაც არის, ხო, საზოგადოებრივი ასპარეზი, მოგოცეთ არის სამ მოქალაქეობრივი ვალს იხდის უნდა ასეც იყოს. და ყველაფერი და არასაზოგადოებრივი არის ის, რომელსაც ვერავინ ხედავს, ის ვინც მარტოა. თავის თავთან, თავის სულთან, თავის სამყაროში იმას არავინ არ იცნობს. Და ასეც უნდა იყოს. Და ეს ამ ორი არსებისაგან შედგება, თვითონ პიროვნება და ნუ თუ ამ უზარმაზარ ფილოსოფოს დაუჯერებთ, ასეც უნდა იყოს. სხვათაშორის ნიცშეც ამბობს ერთგან, რომ ამბობს ისეთი თავისთვის დამახასიათებელი ზიზღით და მრისხანებით. ეს ვიდა კონტემპლატივა და ვიდა აქტივა აზიური გამოგონებაა. ანუ აქტივის პრაქტიკული ცხოვრება და უწყვეტობითი, ანუ სულიერი ცხოვრება. რომ ეს არის გათიშული და ერთი წარმოადგენს ერთი ადამიანის სულიერ პიროვნებას, მეორე პრაქტიკულს. ამაზე ამბობს ზიზღით. ეს აზიური გამოგონებაა. ნახეთ საბერძნეთი. თემი ლიტერატურა, სახელმწიფო მოღვაწეთა ლიტერატურა, ანუ აქტიურად ჩართულები იყვნენ ეს ადამიანები და ერთდროულად იყვნენ მოქალაქეებიც, იმიტომ რომ ბერძნული პოლისი მათთვის გამაზარ არის ნიშნადა. ჩართული ამ ცხოვრებაში, ამავე დროს ქმნიდნენ ლიტერატურას. მე არ ვიცი ახლა არც ჩემ ლიტერატურაზე, არც ჩემ ლიტერატურის და ჩემი შემოქმედების მიმართაც კრიტიკული ვარ და არც ბოლომდე ის მომწონს, რაც ვაკეთებ იქაიტო. ყოველთვის ვხედავ, რამდენად უკეთესად შეიძლება და ყველაფერი გაკეთებულიყო. მაგრამ ერთი შემიძლია გითხრათ, რომ ისიც შინაგანი ცხოვრება არ ჩემთვის. კავკასიური სახლები იყოს გარეგანი მთლიანად და რაღაცა იმისთვის ვაკეთებდი ამას, რომ იქ რაღაცა ხელფასი ავიღო. იქ ეს აბსოლუტურად მე არ გამომდის. ჩემნაირ ადამიანებს ეს არ გამომდის. ისიც შინაგანია, იმიტომ რომ მე მაინტერესებს, შევძლებთ თუ არა. პრაქტიკულად გავაკეთოთ ციკეთი. თუ ასე რატომ უნდა ვიყოთ ესე პასიური? რა, იმიტომ რომ წერალი ხარ, იმიტომ რომ ციგნის ადამიანი ხარ, პრაქტიკულად ციკეთი ვერ უნდა გავაკეთო? რატო? ეგებ შეგვნა გავაკეთე, ეგებ შეგვიძლია ყველას. და აი ეს ჟინი ჩემი ყოველთვის, რომ რატო? თუ კი შეგვიძლია და საინტერესოა ძალიან ორგანიზება თვითონ. ორგანიზება საქმის პრაქტიკულად გამოარგავა და ერთი შემიძლია მითხრა რომ თვითონ თანამშრომლებიც ისეთი მყავს, აი უმცროსები, ზაქარიან ახლა ჩემ ყველას მადლობა მინდა უთხრა და ჩემი ასაკისაც ყველანი რაღაცა ისეთი შევიკრიბეთ ისეთი ხალხი, აი ასე იყო ყოველთვის ჩემთვის, რაღაც იდეა გამიჩნდება, ამიტაცებს მე ეს იდეა და თუ დამიჯერებ სუ ყოველთვის შიშველი ხელებით ვიწყებ მის განხორციელებას. არ ფიქრობ, ეს რამდენ ფულს მოიტანს, ეს რა დაჯდება, რომ ეს მერე მოდის. მაგრამ თავიდან ვიყო, აი რა კარგია ეს რო გაკეთებს. და ნუ ძალიან ბევრი ჩუქო რაიონშიც, კახეთის სოფლებშიც, ქალაქში, შუათბოში, რა ვიცი, სადაღაც გადავწვით, გადავწვით ხელში და ყოველთვის არის დიდი სიხარულთან დაკავშირებული. მე შემიძლია გითხრათ, რომ რომ მიდგეს აი ეს შეფასებაზე საქმე რა უფრო მნიშვნელოვანია, წერა თუ პრაქტიკულად
სიკეთის დამკვიდრება მე არ ვიცი. ვიცი სიხარული ხანდახან აქედან უფრო მეტია. იმიტომ რომ წერი წერდობილში არ იცი შენი ნაწარმოები ვისთან მივა, ვინ როგორც აიკითხავს, ვინ რას გაიგებს იქედან, როგორ გავლენას მოახდეს, ეს არის უბნელში მუშაობა. მე ხშირად თავზარი დამცელია, როდესაც უთქვამთ, ჩემთვის რა მოწოდი ჩემ ნაწარმოებში. Და განსაკუთრებით აი ძალიან აქტუალური და ექსალტირებული მკითხველები ყოლია და რომ უთქვამ, რომ უთქვამ, რა მოწოდი, ესეც უნდა გამხდარა. არ ვიცი, მოკლედ, რა ხდება, როგორ მუშაობს, შენელებული მოქმედების არის მექანიზმი. იქ ხედავ, კაცო, ადამიანს უჭირს იმედი გადაწყვეტილი აქვს, მოგეში არ არა და უცბად გაგიჩნდა შესაძლებლობა, რომ მიხვიდე და დაეხმარო. ერთი პატარა პროექტი იყო, აი განსაკუთრებით მიყვა სოფელში მუშაობა. აი ვიწრო სივრცეში კარგად ჩანს ყველაფერი, თან განსაკუთრებული გაჭირვება იყო იქა და ესეთი დიდი სიხარულები იყო, რომ ერთი ასეთი პროექტი უცბად ამ ბევრი პროექტში საგანმანათლებლოში იმაში ამაში გამოვარდა ასეთი, რომ ერთმა ფონდმა მოგცა ფული და გითხრა შეგიძლია თუ ძროხები უყიდო თუ გლეხებსო ერთი 10 10 თუ 15 და ესე იგი ჩვენ არ უთხარით ამ გლეხებს ეს სია შევადგინეთ ყველაზე უფრო გაჭირვებული გლეხები სოფელ ბუკრიანში ხო და არ უთხარით წინასწარ და წავედით ბოდიშის ხევში და ვიმიდეთ ძროხები ზედა ეს ისეთი საინტერესო და საყვარელი საქმე კონფერენციაა და ეს მე საკუთო მანქანებს შემოვედით ამ ზროხებიანაც სოფელში და რომ მივაყენეთ კარზე ხარიებს, ობოს, რომელს არ იმჭირო ფული ბავშვების პატონს, არ იცი სხვანე რა აჭაროს, რა ძროხ არ დაიონდნო და ეს ერთი იყო როგორ იცითო სამი დღეს წინ გლენმა შეუჭამეს ზროხა და ის გლოვიარენ ზისფერი უჭამე და ეს აი ამას არაფერი არ შეეკრება. ესე სასწაული რაღაც არის და საერთოდ ყოველთვის ვამოხოვე და ყოველთვის ყველას ვეუბნები მშობლებს. ასწავლოთ ბავშვებს, იცით სხვისი გახარებით გახარება. ის ბავშვი სულ გახარებული იქნება მთელი ცხოვრება, იმიტომ რომ ყოველთვის ექნება საშუალება რაღაცა კარგი გააკეთოს და ისეთი უშვედი მარაგია ეს, ისე ახსებს ადამიანს ხარისით. რატო არის ამდენი დეპრესია? ეგოიზმიდან მოდის 90%. და ისა რატო არის ამდენი მარტოობა? სიკეთის ნაკლებობიდან მოდის ეგეც. ვიღაცას მაინც მოუვლი, კაცო, ან კატა იყონ, ან ზაღლა იყონ, ან რაღაცა კი ამ მეზობელს მიხედი, ან რაღაცა, ხო? არ გიხარია. აი როცა გიხარია, სულ გახარებული იქნები, იმიტომ რომ ყოველთვის შეგიძლია ვიღაცას დაეხმაროთ. აი ამის მომენტია, რომ ესე უნდა გავზარდოთ ჩვენ ბავშვები, აი სხვისი გახარების დრო უხვალოთ. ერთი რაღაც არ შემიძლია აქვე არ თქვა, რომ ბაძვის პასუხად რომ მე არ ვიქნები მწრფელი, რომ არ თქვა, რომ ნამდვილად ღმერთი მეხმარება. ღმერთი თუ რომ აი ისეთი ძალას კი ვერ გვსმო ხოლმე, მართლა არა, ხანდახან გონია, რომ აი ხა დღეს დავიძინებ და ხვალე ვეღარ გავიგოცე, ისეთი დაღლილია ხოლმე. აი ეს ბოლოს ამანოა რაღაცა ძალიან დიდი დაშლილობა, დიდი ისა რაღაც, მაგრამ მე თვითონ ასეთი ადამიანი ვარ, რომ ასე წარიმართა ჩემი სულიერი ცხოვრება, რომ უამრავ რამეზე თვითონ მე კიდეც მითქვია ხშირად, რომ მე რომ არავა მომეჩინა ის ჭეშმარიტებები რაც სახარებაში წერია და ეს იცითა ძალიან გვიან ნიშნაგნებ ამას. მე სტუდენტობიდან კითხულობდი მამას, მამა ჩემმა მიყიდა პირველად სახარება, თვითონ კომუნისტური პარტიის წევრი იყო, მაგრამ შინაგანად ვერ ხსნოდა თავს კარგად. როგორც ასეთი, ათეიზმის ფარგლებში იტანჯებოდა, ვატყობდიო, რა ტანჯავდა არც. ხო და მიყიდა სახარება, მაშინ კითხულობდი, მაგრამ იმისი გაშინაგნება ძალიან გვიან მოდის. იმას დამხმარე ჭირდება ვიღაცამ შეიძლება, ამხსნელი ჭირდება, თუ რაღაცა ჩვენ სრულ უდაბნოში და სრულ უგზო უკრო განათლებაში ყველანი მარტო ვიყავით და აი როდესაც მე ეს არც ვიცი როდის მოხდა მართლა დავიჯერე იქ რაც ეწერა და განსაკუთრებით იყო საოცრება რომ როდესაც იესო ქრისტე უნდა და რამდენი წამიკითხია და არ მოქმედია ამ ფრაზას ესეა რაღაცა გადაფარებულია პარშეთში
კითხავთ და შეგდებენ. თქვენ ეძებენ ცათა სასუფეველი და სხვა ყველაფერი შეგემატებათ. აი რას ნიშნავდა ეს არის? ესე იგი, რადგან მამამ თქვენმა იცის რაც გჭირდებათ, ხო? ეს როცა დავიჯერე, ესე დაუშვიდდი, მანამდე სუფურიაქში, აი მე სულ მომასწრო, აი მე სულ მომასწრო, სულ მგონია რომ ჩემი ძალები თუ აკეთებ და ჩაპანწყვეტაში ვარ და აი ესე განგო ძალიან ბევრმა წერიცადმა. ჩაპანწყვეტაში, დაძაბულებაში, ნისწრებაში, ნიცხვეტაში, მოცხვეტაში. მე მოკლედ რა თქმა, რა სიკვდილას უთავს. დაუშვიდდი, დაუშვიდდი, შენ არ აკეთებ. გეუბნებიო, მეტები რომ გითხრა, ახლა უფრო კომპეტენტური ვინმა ახლა ამ საქმეში. კომპეტენტური ჯერაშ მოგვიყვება. ხო და გეუბნება რომ ისე რა შენის ეძებე და დანარჩენი ყველაფერი შეგემატება, როცა ის დავიჯერე, მე ძალიან გამია თუნდა ყველაფერი და ყველაფერი და ძალიან რთული იყო ფანტასიური სახლის ეს. დიდი ორგანიზაცია, ხანდახან იმდენი პროექტები ერთად მიდიოდა რომ ასეულობით ადამიანი იყო დასაქმებული თუ ერთად წარმოედგენდი სოფელში, ქალაქში, სკოლაში, ამაში, იმაში რამდენი ხალხი. მაგრამ მეთუმეტეს იმ პერიოდში, როცა ყველა ხელს გიშლიდა, ყველა ხელის უძრება, ყველა წინააღმდეგობას გიქმნიდა, ამას ჩვენ ვერ გადავიტანდით ნამდვილად და მე უკვე ახალგაზრდა თაობაც შემოგვემატა და რა ვიცი, ესე ვარ თაკამდე. უბრალოდ ეს ჩემი გამოცდილება გაგიზიარებთ მე არა. Без заумака, как тут же. Алло. Шекитхамия. Заумака. Шекитхамия მთხოვს შეკითხვას ერთი წამით და მოგცემთ სიტყვას. ზანა. თავადანაირა, მოგეთ კითხოთ. А тут у нас холодный сакатхамия. А спазмებზე მინდა რომ კითხოთ. А მე ცოტა ხნის წინ ამოვაჩინე რომ თქვენ ნაწარმოებია და მე ხარ. მე მითხრა და მე არ ვამბობ მაგას. ვიდრე მე არ ვიტყვი, მანამ ეს ფაქტი არ არის. არ არის თქვენ ნაწარმოების. არა, მე არ ვამბობ მაგას, რომ ჩემი არის ზურა მესხს დავაჩანოთ ამ საწყალს. იყო ზურა მესხი. ბიოგრაფია იყო თავისი. აა მეტყვის. მე მაგაზე დაწერილი მაქვს ფათეშურის გამოკრება, ძალიან ვრცელ. ორივე მოთხრობა და შემიძლია როგორც მაგაზე გელაპარაკოთ, როგორც ლიტერატურა ცო. მაშინ თუ შეგიძლიათ გქოთ რა ზრდასაც ზურა მესხზე. ასე ვთქვით, რომ როგორ შეაფასებთ ამ მოთხრობას. ხო, მე ვფიქრობ, რომ ესე იგი ეს მოთხრობები ორივე ერთმანეთთან კავშირშია, მეორე ალბათ უფრო შეიძლება რომანის დაერქვას, მეორეს ჩვენ უცოდოთ ამას. და ეს არის ერთიც და მეორეც რეალისტური მასალით კი არის ამოსებული, მაგრამ პარაბოლა, ვრცელი იგავია. ერთიც და მეორეც, მეორე განსაკუთრებით რთულია თავისი შედგენილობით. ერთიც და მეორეც არის ღრმად პოლიფონიური ნაწარმოები. რაზედაც რაც თავის დროზე ბადრი შარვაძემ შენიშნა, როდესაც ლაპარაკი იყო იმაზე, ვინ არის ამის ავტორი, ვინ არის ამის ავტორი, ვინ შეიძლება იყოს ბადრი შარვაძემ დაასკვნა, რომ ესე იგი მოთხრობის დონეზე იმდენად პოლიფონიურია, ესე იგი მოტივები ერთმანეთს ძალიან გადახლა რთული აქვს და სიმბოლოების დონეზე, რომ ამის დამცავს რომანის წერის გამოცდილებაც უნდა ქონდესო და მე კიდეც მოყვა მეორე ნაწარმოები, რომელიც ალბათ პატარა რომანია, უფრო რომანია ის ჩვენი უცოდვერობა მამა. და 90-იან წლების თუ როდის იყო ეს, მოკლედ იმ პერიოდს როცა გაჩნდა, ძალიან ადეკვატურად ასახავს იმ განწყობას, იმ განწირულობას, იმ მიტოვებულობას და დაკარგულ თაობებს, რაც იყო აი მთელი ამ ხნის მანძილზე და ერთსაც და მეორესაც მკვეთრად რელიგიური განზომილება აქვს და კონტექსტი მაგაში ვითარდება. უკვე თუ პირველში სპაზმები ქვია, მეორეში ქვია ჩვენი უცოდველობა, მამალ პირდაპირ სათაურშია გამოტანილი უკვე აი ეს ზერის მიმართულება შეიძლება ითქვას. Ну, магазин тебе ту гаинтересует. Мне შეიძლება აი ესე იგი თქვენ მოგცეთ ციგნი თუ მოხართ კავკასიურ სახლში, სადაც ჩემი და გიორგის წერილები, ხო შეიძლება? ჩემი და გიორგის წერილებია ამაზე, ორ ნაწარმოებს. ძალიან დაწერილობით განხილული.
Ist mit ihr klarisch, es hat nicht nur Operation, auch jetzt ganz anders. Germania ist so, mir wurde dann da, da ist der das dann erzählt, das mit ihr klarisch, damit ich es damit ist, Ulam aus es mit ihr. Asset ihr haben sich auch jetzt hier, da ist sie mit ihr. Pașina se numește Mamu Mata Hector, este teatrul lui Casa Zanezaia, atunci în curis operația Pașu și Tavu Puliu Mău. Și Romanțul Mău. Pe chide vreau din copilul nostru. Da, văd o naia. Tu când s-au pus de să-ți așa, tu când n-ați venit, tu când n-ați venit, tu când n-ați Orgeni kitchenul, da, s-a zvolgat literatura istoria, faptul că da, s-a întrerupt în literatura istoria, mi-a zis sau unem, mi-a zis sau unem, de orice elei kitchenul, da, era și orgeni. Da, se e orice elei, când s-a șoleba, am bașoptan, urtiertul. Da, ic, când s-a zvolgat, am bașoptan, am bașoptan, მაგრამ ეს ლექციები იმდენად არ ჯდებოდა მარქსიზმის და მარქსისტური ლენინური ლიტერატურათმცოდნეობისა და ლიტერატურის ჩარჩოებში, რომ მე დამატოვებინეს ეს ლექციები იდეოლოგიური მოსაზრებებით. Მე ალბათ ერთადერთი ვიყავი მისად, ვინც უნივერსიტეტიდან გამომუშვეს დაახლოებით Ori atât
ჩემთვისაც ტრაგედია იყო და ჩემი სტუდენტებისთვისაც სამი წელიწადი დადიოდა და ეხოცებოდნენ რექტორს და ხოდა ეს მაშინ მქონდა მეთქი შესაძლებლობა და ძალიან კარგად ვიცოდი რა დღეში იყო მაშინაც უდიდესი სიმარტოვე იყო უდიდესი დაკარგულება და მე თვითონ უნივერსიტეტში რომ ჩავაბარე დეპრესია დამეწყო რატომ იცით სხვა რაღაცას მეოდი სხვა რაღაც მეგონა ეს უნივერსიტეტი მე მეგონა რომ იქ იქნებოდა ძალიან ცალკე დარგების სწავლა კი არ მაინტერესებდა მაგას წიგ წავკითხავდი მე თვითონ ვისწავლდი ლექციები საერთოდ ვაცდები და ნაკლებად მჭირდებოდა მაგრამ მე მგონა რაღაცა სულიერი დიალოგი უნდა ყოფილიყო მასწავლებლებთან და ჩვენ უნდა ველაპარაკა სამყაროზე, სიკვდილზე, სიცოცხლეზე, სიყვარულზე, პოეზიაზე და ფაქტიურად უნივერსიტეტის იდეა ეს იყო შუა საუკუნეებში რომ გაჩნდა უნივერსიტეტი ცალკეულ დარგებს კი არა სწავლობთ ერთი სწავლობს ქიმიას და არის მარტო ქიმიკოსი მეორე სწავლობს ფიზიკას და მარტო ფიზიკოსია ეს არის უნივერსიტეტის იდეა, ეს არის ცოდნა უნივერსუმის შესახებ. ანუ სრული კოლექტივი ცოდნა გახდება. და ეთყობა მე ეს მაშინ არ ვიცოდი, მაგრამ ვიტანჯებოდი იმით, რომ რაღაცა უაზროვნებაში ამოყავით არ. სხვა რაღაცას ვეძებდი. და მე გამოჩნდა, აი მაინტერესებდა სიკვდილი რა არის. ხო ჩვენ ყველანი ვფიქრობ, მე ბავშვობაში რომ ვფიქრობდი სიკვდილზე, ამდენი მე არ ვფიქრია. სულ სიკვდილზე ვფიქრობდი. ყველას ავიწყდება, რომ ბავშვი ძალიან მალე იწყებს სიკვდილზე ფიქრს. სულ ვფიქრობდი სიკვდილზე. სიყვარული რა არის? სიკვდილი რა არის? ამის იქით რა არის? ეს რას ნიშნავს? ის რას ნიშნავს? აი 1000 რაღაცა მერტი რა არის? ჩვენ საიდან მოდივართ? საით მივდივართ? მაინტერესებს ამაზე და კაცი შვილი არ ლაპარაკობს ამ საკითხებს. უჯერდი ათეისტური სახელმწიფო იყო, მატერიალისტური, თვითონ ეს სოფხედელობა, საგინები, ყველაფერი ესეთი იყო, მაგრამ ხო შეიძლება ვიღაცა დაგელაპარაკოს ამაზე. Ну, мере мохта რაღაცნაირად ერთი ლექტორი გამოჩნდა, რომელიც პლატონზე მუშაობდა და პლატონზე ლათინურს გვასწავლიდა და მე პლატონზე გველაპარაკებოდა. მე გამოჩნდა კიდე გერმანისტები ამ სტუდენტობაში, რომელიც საინტერესო მაგათ გუბა პარალაში, რომელიც საინტერესო გვასწავლიდა ლიტერატურას და რაღაცა და მე ნელ-ნელ ამოისო ეს რაღაცა, მაგრამ ნაციონალური ძალიან თლიანად გაბატონებული ატმოსფერო რაც იყო უნივერსიტეტში. ჩემთვის იყო უმძიმესი, მაშინაც უმძიმესი იყო და რო ვიცოდი ეს რაც ნიშნავდა, ეხლა ამ იმაში საერთაშორის ლექციები არის მოცემული. ეს ჩემი გამოცდილება არის, როგორ ვმუშაობდი მე სტუდენტებთან. მე დავინახე, რომ არსა და არასდროს სწავლა არ უნდა არის. მარტო საგანი, ნუ რაღაც არაინტერესებს არც ბავშვებს, არც ახალგაზრდებს არის. მაგრამ თუ შენ დაანახოთ რომ ლიტერატურა მის პრობლემებზე ლაპარაკობს, რაც მას აქვს პრობლემა. ეს არის ავადმყოფობა, სიყვარული, ბედის წერა, მიტოვება, ღალატი, თუ სიკვდილი, თუ რაღაცობრივი დაკარგვა, თუ ის პრობლემებია ზუსტად, თუ დაანახოთ, რომ მის პრობლემებზე ლაპარაკი. თვითონ წაიკითხავ მე. აუცილებლად, მაგრამ თავარია ინტერესი გაუღვიძო სიცოცხლისა და სამყაროს მიმართ. ბავშვებს ინტერესი სამყაროს მიმართ არ აქვს, ცნობის მოყვარეობა არ აქვს, კითხვებს არ სვამენ საქართველოში. მე ვგიჟდებოდი ყოველთვის, რომ ადამიანები შეკითხვებს არ სვამენ. შეკითხვები არ აქვთ. რა საოცარი შეკითხვა არ აქვთ. 1000 შეკითხვები არსებობს, ხო? უკვე სკოლიდან მოდიოდნენ ბავშვები ასეთი. და მე აი უმწარესი გამოცდილება მქონდა ესე ჩემი საგანი საზღვარგარეთ ლიტერატურის ისტორია ეს ხო სკოლაში არის სწავლებოდა და მე უცბად ახალ საგანს იწყებდნენ ხო იქ თემები არ ქონდათ დაზეპირებული და შტაბული არაფერი არ მომზადება მე მეუბნებოდი ხოლმე რომ არ წაიკითხოთ გარჩევის ეგრეთ წოდებული გარჩევის წიგნები ანუ კრიტიკული რაღაცა დაბალდონეზე იყო ისედაც წაიკითხე ჰამლეტი თუ სიტყვაზე ჰამლეტი ან დონ კიხოტი ან რაღაცა შეთითონ ველაპარაკე რა წაიკითხე რა მოგეწონა რა მიმოქმედა რა მარემო და ხედავდი
როგორ უჭირდათ ბავშვებს და მეხოცებოდნენ, რომ არა, კრიტიკის წიგნებს ავიკითხავთ მას. კრიტიკ გარჩევებს. არ მინდა არ წაიკითხოთ, შენ თვითონ მოყევი. Და მთელი რამდენია ბავშვი და შეიძლება 2-3 გამორჩეულიყო, რომელსაც ჰქონდა ცოცხალი აღქმა და რომელიც შეძლებდა ბავშვს არ ცოცხლად დაეწერა წაკითხვა. ძალიან ძიმე თხოვნა იყო მაშინაც, მაგრამ ვერ გამოიმუშავა. ისა როგორ დამეინტერესებინა და უნდა გითხრათ, რომ აგერ დამემოწმებია რუსი კოლეგა სწორედ იმ საერთო ლექციებს და სხვა ფაკულტეტებიდანაც მოდიოდნენ. აცდებდნენ თავის ლექციებს და მოდიოდნენ ჩემთან. სწორედ ეს არ მოეწონათ. Ну, ესეთი ცოცხალი ლექციები იყო. მე ხოცებოდი ხოლმე, რომ არ დავისვენოთ 2 საათი, ვიყო ერთად და შესვენება იყო მათ შორის. Ну, ეს ხო ძალიან იშვიათ, ეს უნდა მაგას არ დავისვენოთ და გადავაბათო. მაგრამ ესე კარგად, მე ძალიან განვიცადე, ძალიან განვიცადე ეგრე და ჩემმა მოწაფეებმა განვიცადეს და რუსი ბოკაიშავ რომ მაშინაც მოგიწყდა ერთი ლექსი, როგორ დაკარგა ლექტორი. მასალები ხალხთანმა ერთ შეკითხვა მაქვს ძალიან ბოხარული ვარ თქვენ შეხვდით თქვენი ზეგნი თვალის გადაცემული ბაღები ხო არის ჩემი სამაკვიდისები და მეც თვითონ ასე ვთქვათ ვეფუტინები ამ ხელოვნებას და ერთი შეკითხვა მაქვს როგორც დამწყები ლექსები მაქვს რამდენიმე ლექსი და უფრო ათეული ლექსი აწერები და რაღაც ნოველები, მაგრამ მაინც თვითონ ესე არ დამწყება. აი რა უნდა გაითვალისწინოს დამწყება ხელოვანმა გნებავთ პოეზიაში, გნებავთ მწერლობაში ძირითადად და ტავტოლოგია როგორ შეიძლება გამოასწორო. იცით რა, მაგაზე კი პასუხებთ რილკეს სიტყვებით. რომელიც მე ეს ძალიან ბრძნულ რჩევად მიმაჩნია და საერთოდ ახალგაზრდა პოეტებს ურჩევ წაეკითხონ რილკეს წერილები ახალგაზრდა პოეტისადმი, რომელიც ასეთი შეკითხვებით მიმართავდა ხოლმე მას. ერთი კრიტერიუმი, უპირველესი რაც არის მთავარი, მან უთხრა სწორედ იმ ახალგაზრდა პოეტს კაპუს. რომ უნდა მწერო ლექსები თუ არ უნდა მწერო თუ როგორ უნდა მწერო და რა უნდა ვქნა. და უთხრა მარტივად და მოკლედ. იცით, თუ გრძნობო რომ თუ არ დაწერ, არ მოკვდები, ნუ დაწერო. ხო და ესე იგი, თუ შეგიძლია, იმიტომ რომ პოეტი არის არა მხოლოდ ის, ვისაც წერა შეუძლია, არამედ ის, ვისაც არ შეუძლია, რომ არ წეროს. ერთად. თუ ესე იგი, აი, ღამერო დარჩებით მარტო თქვენი თავის წინაშე კითხეთ გულწრფელად, ახლა რო არ წერო, რა მომი, ახლა მოკვდები. თუ პასუხობ, რომ არ მოკვდები, ნუ დაწერთ. ეს არის აი შინაგანი გარდუმალობა უნდა იყოს, შინაგანი გარდუმალობა და შინაგანი სიმართლე. ბაბუ, ნახევარი საქართველო გადაარჩინა. დემოგრაფიული პრობლემა გადაწყდა. არ არის ალბათ ძალიან დიდხან შეიძლება დღევანდელი საღამოს გაგრძელება, მაგრამ ნუ გავითვალისწინოთ ერთმანეთი და მიუბრუნდეთ ისე მე ის ვარ და იმპულსი მაინტერესებდა, რომელიც გამოსვი შეკითხვანაირად, მაგრამ შეიკარგა სხვა შეკითხვა. იცით რა, როდესაც აი ამბრნი, უმბრი და არ ვიცი ახლა რატომ და როგორ, მაგრამ ძალიან შეიყვარა მკითხველმა და ეს არის, ესეც ძალიან სიმბოლური ნაწარმოებია, მარტო სიყვარული, აი ძალიან სწორად შენიშნა, შესანიშნავმა ახალგაზრდა კრიტიკოსმა და მთარგმნელმა დატა კოტრიკაძემ, რომ სიყვარულზე მხოლოდ არ არის ეს წიგნი, გაცილებით უფრო ფართო პრობლემებია მათ და რაღაცა მთლიანად რაღაც მითოსური საფუძველი აქვს. და სულ მელაპარაკებიან მასზე. კითხველები, ნუ არ ვიცი ახლა, ყველაზე მეტად მაინც ეს ნაწარმოები უყვართ თუ სიმრავლის მიხედვით, რაც ჩემთან მოდის რეაქცია ვიმსჯე. ყველაზე მეტად. და იმიტომ ცხადია და ამანაც კიდევ ერთხელ გამიცხადა, რომ არაფერი ისე არ წყურია ადამიანს, როგორც სიყვარული და არაფერი არ არის უფრო ფუნდამენტური.
ფუნდამენტური, უფრო უნივერსალური, უფრო მამოძრავებელი, უფრო მხსნელი, გადარჩენილი და მუდმელიც, როგორც სიყვარული. Da, sul არის ამის მოთხოვნილება და სიყვარულზე წერა ძალიან ძნელია. Იგივე რილკეს დავესესხები ისე იმ საწყალ კაპუს, რომელსაც პოეტი მაინც არ დადგა ბოლოს იმ ახალგაზრდა პოეტს, უთხრა რომ სიყვარულზე უნდა წერო, ერი და სიყვარულზე წერას, იმიტომ რომ ძალიან ძნელია უზარმაზარი ტრადიცია არსებობს სიყვარულის თემაზე, ხო? პოეზია, პროზა, ყველაფერი და ვერ შეძლებო რომ რაღაცა ახალი და ორიგინალური დაწერო. Arată, ești că am parcă în ამდეგობის წინაშე ვქავართ, რომ ის რაც ყველაზე მეტად სწორია ადამიანს და რომ ის დეფიციტიც კლავს, პირდაპირ კლავს. Თუ თვითონ არ აქვს სიყვარულის უნარი და თუ ამ სიყვარულს ვერ იღებს. Ეს არის რაც ადამიანს კლავს, ძირითადად. Ხო და თან ესეთი მნიშვნელოვანია, ყველაფერზე უფრო მნიშვნელოვანი, აუხსნელი, უდიდესი საიდუმლო, რამდენიც არ უნდა წეროს კაცი უფლება, მამაზეც მაინც აუხსნელი და იდუმალია. Და თან შეუძლებელია უკვე წერა სიყვარულზე. Იმიტომ რომ ამას თანამედროვე ლიტერატურა ვერ გუობს, რომელიც ორიენტირებულია ძირითადად ნეგატივზე, უარყოფითზე, უარყოფით ემოციებზე. Სწორედ თანამედროვე ლიტერატურის ძალა არის ადამიანის დეგრადაციის ვირტუოზულ ასახვაში. Ანუ კრიზისის ვირტუოზული ასახვა არის უფრო მისი ძალა. Და არა ის, რომ მაცოცხლებელი იმპულსები მიიტანოს ადამიანთან. Ვეღარ ახერხებს ამას, რატომ? Თვითონ მწერალი ამ დროის პროდუქტია, თვითონ მწერალს აქვს პრობლემა. Რომ განახორციელოს ის მისია, რაც რეალურად ნამდვილად აქვს წერლობას და რაც ჰერმან ჰესემ ასე გამოხატა. Ბევრი ხელოვანია, რომელიც ვირტუოზულად ასახავს იმ უფსკლს, რომელშიც კაცობრიობა ჩავარდა, ანუ კრიზისს, მაგრამ კაცობრიობა სჭირდება ისინი, ვინც ამ კრიზისზე ამაღლდებაო. Ასეთი ხელოვანი ჭირდება და არ არის, ესე იგი, იმიტომ რომ თვითონ პიროვნება უნდა შეიქმნას ასეთი. Არ არის. Ხო და ერთი სიტყვით ისე რომ დაუბრუნდე, აი ეს სიყვარულის წერა ისე ძნელია, როგორც რელიგიურ თემებზე. Ძალიან ძნელი. Მაგრამ და მე თვითონ საერთოდ არ მაქვს მოთხოვნილება ავტობიოგრაფიული ნაწარმოებების შექმნა. Tu și bărușită cu asta chichia, mai e hlăra, arăța ise. Aia simplu se cem și cam uiți eu așa. Asta e tine emoțiuri, emoțiura damuhtule, sihvaruze, sorăt, nazarnoide, șecnile, dar e ce mi-ți hore, mi-ți cam uiți tine, mi-ți șecnile, ce mi-ți cam uiți tine, mi-ți cam uiți tine, ce mi-ți stau state hili, la zilim scada ta mire, canța, cam umetana. Ასე საჭარო. Იმიტომ რომ ყველაზე ტრაგიკული განცდას, რასაც ჩემს შემიწევს, იმიტომ რომ გაძლება ახარ შემიძლია პირდაპირ, არის ესეთი აბუჩა თაგდება სწორედ სიყვარულის, ეროტიკის, ადამიანის სხეულის, მისი ინტიმური ურთიერთობების. Ასეთი საშინელი ექსპლუატაცია, რაც დღეს ხდება, ეს არის ჯვაროსნული ლაშქრობა. Სხვათაშორის აქ არის ლევან ბრეკაძე, ცნობილი კრიტიკოსი, ლიტერატორი, შესანიშნავია ჩემი მეგობარი, რომელმა წლების წინ დაწერა წერილი ჯვაროსნული ომი სიყვარულის წინააღმდეგ. მთელი პროპაგანდა, მთელი რეკლამა, მთელი ეს არის სექსის ინდუსტრიის აგენტი. სადაც სექსი არაკვირველად ჩამოცმულია სიყვარულს. ყველაფერი კეთდება, ეს აღზრდის სისტემებშია შეტანილი დასავლეთში, პირდაპირ. Რომ დიდი ემოციები არ ქონდეს, დიდი ვიჯაჭვობა ადამიანთან, იმიტომ ხელშემშლელია ეს, გარკვეულად სახელმწიფოსთვის. დიდი მეგობრობა, დიდი სიყვარული, უზარმაზარი ემოციები და რასაც მე უყურებ ახალგაზრდები ისე იცდებიან, რომ ესე იგი, აი დაკარგონ რაც შეიძლება მალე სირცხვილის განცდა, საკუთარი ღირსების განცდა, ის რომ თვითონ სულით და სხეულით, ის არის რაღაცა, აი უდიდესი ქმნილება, რომლის მიმართ
მოციცება გმართებს ისეთი საოცრება არის ადამიანი თვითონ და მისი ყველაფერი უნდა იყოს ძალიან დაფასებული და პატივიგებული ასეთი აბუჩად აღდებული ასეთი ფეხით გათებული ასეთ უცხობაში ჩავარდნილი რასაც მე დღეს ვხედავ მე ისე მეცოდებია ეს გოგონები და ეს ბიჭები სადაც წარმოვიდგენთ ეს რეკლამა დაანგრევს ეს ტელევიზია დაანგრევს დადასრულებულ ადამიანს არათუ ბავშვს არათუ ახალგაზრდა აი წარმოიდგინე სტატისტიკა რომლის მიხედვითაც 5-6 წლის ბავშვი რომელიც კომპიუტერთან მიგდებულია და ინტერნეტთან და მშობლებს ასე ბავშვ მიყრილი ეხლა ძიძები და დედები არიან კომპიუტერები და ინტერნეტი ბავშვის 5-6 წლის ასაკში ერთი ორჯერ მანც არის მოხვედრილი პორნო საიტზე ეს წარმოიდგინე სტატისტიკა მას დასავლეთშია გაგებულმა ჩვენთან განსხვავებას მე ვერ ვთქვა და პირიქით უფრო უარესია იყო აბსოლუტურად უკანონო თქვენ წარმოიდგინეთ ბავშვის ნაადრევი სექსუალობის გაღვიძება ეს ხوار განადგურება მისი ბავშვის ტერიტორიაზე შეჭრილია რაღაცა დემონური ძალების ლაშქარი რომელსაც ბავშვობას არაცლიან და მასზე ძვირფასი არაფერი აღარ იქნება მას. ბავშვობა არის ჩვენი საგანძური, რომელიც კვებავს მე. ჩვენი საგანძურია გაძარცვული, დანგრეული, ჭკუიდან შეშლილი, ფსიქოზები, ნევროზები, ყველა უბედურება აქედან წამოსული, საშინელება, დაუცველი. ნაცვლად იქცა სახელმწიფო მამაზე იფიქროს, ეს დროზე აღკვეთოს და მიხედოს ამ ბავშვებს, საშინელება ხდება. ყველაფერი აი ეს ტკივილია დაგროვილი ჩემთვის მე მინდოდა მეჩვენებინა რომ სიყვარული ეს რა საოცრება რა უხსნელი საიდან ხარ სხვა პლანეტიდან მოსული ძალა რომელიც იმ შემთხვევაში როცა ტრაგიკულია თუ ის ძალიან დიდი განცდა თუ ის შეიცავს მოწიწებას თუ ის შეიცავს აი სახცას შინაგანს თოლას რაც არის სიყვარული თემი ცხოვრების საგზლად გაქვება მერე და შენი პიროვნების ფორმირებას ახდენს. სწორედ აქ უბრალოდ სიყვარულის ამბავი კი არ არის, აქ არის ლაპარაკი ახსნაზე, რა არის მეც ეს, თვითონ ეს ბავშვი, რომელსაც 12 წლისას შეუყვარდება, 7 წლით უფროსი ბიჭი და გონი არის ძალიან უფროსი მაშინ, თვითონ ეძებს ამ უხსნას იმისას, გაიგოს რა დაემართა და ვერავინ ვერ პასუხობს, რა არის ავადმყოფობას გავს, მაგრამ რითი დამთავრდება ეს და გარდა ამისა მე აქ ნაჩვენებია და ეს იყო ჩემი ცხოვრება რამდენი რამე განსაზღვრა ამ სიყვარულმა სწორედ იმიტომ რომ ის იყო დიდი და შეუბღალავი თუმცა სამხრივ და ნახოთ რომ აი ამ სიყვარულმა და იმდენად ზღურული იყო რომ მოკვდებოდა ეს ბავშვი და მართლა ეს ჩემი განცდა იყო ნამდვილად შემეძლო თავი მომიკლა უბრალოდ იმიტომ რომ გარდატეხის ასაკია ასეთი 12-13 წელს ბავშვმა ადვილად შეიძლება და მოიქოთ, თუმცა ვეღარ უძებს რაღაცას. და როგორ ყოვა მან საძინარი, მე საერთოდ უნდა წასულიყო. აი გერმანული ენა, რომელიც ჩემი ცხოვრება თვითონ გერმანულ ტექსში მაქვს ცხოვრება გატარებული, ეს არის ჩემი მეორე სამშობლო. ხოლმე იმიტომ ვისწავლე ესე კარგად, რომ იმ ჩემ შეყვარებულთან თუილი ვთქვი, რომ კარგად ვიცი გერმანული ენა მეთქი და არ მშვენი საერთოდ, მაშინ რა თქმა უნდა მოვიდა რომ ღირსება ამეცია ჩემ რაღაცით და წამოვაყრანტარე. და მე ისე შემცხვა რომ დღეში 60 სიტყვას წავდი, გაგიგია 60 სიტყვას წავა. ესე იგი გავგიჟდი კიდევ რომ ისე მომინდა რომ შეხვდებოდა მეორე და როდის შეხვდებოდა არ ვიცოდა. არ ვიცოდი მე მართალი ყოფილიყო ესა რომ აი ცეცხლი მეკიდა და ალიანდიოდა აი ეს ცეცხლში გაიგერმანულმა და მათ აუცილებლად ესე დავითვისე ისეთი ძალა ეს სიყვარული იმდენამის გადაკეთებებს და კიდე სხვა საძინარი ჰქონდა კიდე პოეზიას მიმართა ამ ბავშვმა მაშინ რომ ხან გაუძმო ხან გალაქტიონს დაეცგერა ხან ანა კალანდარის ხალხურ პოეზიას ამ სიყვარულზე და შემდეგ უკვე ზღრული როცა ეს განცდა იხსნება მეტაფიზიკურ სივრცეს ხსნის იმიტომ ფეთქებს აღსდროს გაინტერესდა ღმერთი და ყველას ეკითხება ღმერთი გწამს ღმერთი გწამს ამას და კიდევ თუ გახსოვთ რადიო მიმღები რომელიც мама მაჩუკა და უსმეს თელ სოფლიოს ენებს სიმღერებს ჰანგებს და უნდა ამ სოფლიოში გასვლა აი როცა ესეთ საძინარებს პოულობს
ეს გრძნობა მაშინ გადარჩება ის ბავშვი რა პოზიტიურ შედეგთან მივა. მე უყვებ სტუდენტებს ზუსტად იმაზე ელაპარაკება, რაზეც თვითონ მას დამლაპარაკებები არ ყავს. და სწორედ იმას აწოდის. ის არჩევანიც ახლა ლინკეს პოეზიაზე ლაპარაკი. ის არჩევანიც იმედა რომ ლინკეს პოეზიაში და ამისთვის სიყვარულს აქვს უდიდესი მნიშვნელობა. უდიდესი და ძალიან ღრმა გააზრებები აქვს და სწორედ ამას ესე მთელი არჩევანები ქუცნობიერად იქედან მოდიოდა, რაც ამ ადამიანმა გამოიწვია. და ჩემს აზრით ეს არის აქ მნიშვნელოვანი და თუ ეხლა სიყვარულის მოტივთან იმაზე დავამთავროთ, მოდი ორი ლექსი, რომელიც ამ რომანშია და ამით მომისვენოთ თქვენს მეც. Wem ich nicht sage, dass ich bei Nacht weinend liege, dass ein Wesen mich müde macht, wie eine Wiege. Du, die mir nicht sagt, dass sie wacht, meinetwegen, wie will wir diese Pracht, ohne zu stillen, in uns ertrügen? Ein Kartur, er sagt, das ist es im Auto. Schön, Robles hat es argag im Schild. რომ ცრემლების ხურით ვათენებღამეს. მისი არსებაც აკვარივით ქამცავს და მარწევს. შენ, რომელიც არ გამიხედ ჩემს გამოდარდით, თვალს რული რომ არ გეკარება. აბა მითხარი ამ ნეტარებას, ვით ავიტანდით, რომ არ ამდუნდეთ. აბა შეხედე შეყვარებულებს, მაშინვე როცა აღსარება გადაშლის გულებს, უკვე სწუია. შენ მარტო ვტოვებ და ერთადერთი შემიძლია გაქცვალო ასე. შენ წამიიღავ შეჩერებული და ახლა ისევ შრიალი მავსებს. ყოველი ჩქარი შენს თავს მაგონებს. შენითაა სამყარო სავსე, კარიც შენახარ და უკვალო კეთილ სურნელიც. მე ყველა ქარი დამკარგვია, შემოვაჭდე ვისაც მკლავები, მხოლოდ შენ ერთი ისევ და ისევ დაიბადები, რადგან არასდროს მე გუთნოდი ხარ გამყარი. არც ერთ პოეზიაში არ წამიკითხავს უფრო ძლიერი ლექსი სიყვარულს, ვიდრე არის ქართული ხალხური ლექსი, რომელიც აქამ აქვს მომტანილი და რომელიც მსგავსი მე არ მქონს. ნეტამცაი, მამკლამცაი, ასო-ასო, ამქნამცაი, ქვეშ ჭინჭარი დამიგონდა ზედ დუღარი მასხამცაი, ჩემი ხორცი ყვავყორანთა სასმელად და საჭმელად და სასმად მცაი. ოღონდ შენთან ყოფილა, ოღონდ შენთან დამსვა მცაი. დარბაში ვიროა კიდე ჭიგა თორმე და მომძაფრია. Thank you.